Fiat s-a interesat. Te mă guacus. Ce ar tau mobilul internet, simit am rău. Mai să procargat mușaus mobilul internet, vidre. Sahlis internet, mi asem conia. Apa m-am trăit rogor ceas rogor ismis. Oila smoge salme bit. Țin asta mogilo ca trva marți. Da, bevri s-a interesat, ahal, ahali, și am avut avaze baby guacs. Matloba Magda, matloba Keti, ismis de Cianharo, și o nier, țalian cargi. Țalian cargi, țalian cargi. Aba, vițlept, tavelodat tsotahans. Vinci am de cânat erșina, xav smat vii suit guram. Și o zliat gada, xuian xol me xutiati zuti. Ai mi doram, sanam misal me ba, sanam gatno ba, xalxis şegrove vii momenti. Aha, gismento, irma cut erș. Camar ceva coala smoke salme vii ce mukar keva. Sanam velode vii tânăr cei smenele, să se vedcăt, ha. Modi momțare, taba vinaris pirvelat, vinaris can meorebit, vin pirvelat da. Erti, ce ni tradițiuli kit, habi. Valastuis, da mai ți sahalisu, ha. Holme mea sem gonia, ha. Ase ti urtiert cum deva. Rochte birom diah tot sahali urtiert cum deva, diah translația. Vid birom dresaris shui di marti, oriata schrametit lis. Sagamos 9 საათი, ვინც ნახავთ სხვა დროს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩანაწერს ურევთ და შესაბამისად კითხვებზე ვერ გიპასუხებთ, თუ კი ჩანაწერია. Ხოლო დღეს ახლა აი ამ წუთს ვინც ესწრებით პირდაპირ ტრანსლაციას, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ კითხვები მომწეროთ, რა თქმა უნდა, თემასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ კითხვები უამრავია, ის თემები, რომლებიც შეგვიძლია განვიხილოთ, უამრავია. Magram ase ძალიან შორწავალ და სათქმელს ვერ ვიტყვი. Ამიტომ დღეს ემოციებთან დაკავშირებული თემა გვაქვს და აი ამ ემოციურ მდგომარეობებთან დაკავშირებით შეგიძლიათ თქვენი კითხვებიც რა თქმა უნდა გამოუშვათ. Aha, ai Maria მიგწერს რომ პირველად ვარო, გამარჯობა ყველას მოგესალმებით. Მოდი მაშინ ვიტყვი, რადგან გყავს ადამიანები, ვინც პირველად ესწრება დღევანდელ ჩართვას, რომ მე ვარ ინგა პლესი, ფსიქოლოგი, კოუჩი, ფსიქოთერაპევტი, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერი და შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე წარმატებული ონლაინ ტრენერი საქართველოში, ხო? Ძალიან კარგი, დიდი მადლობა ყველას. გესალმებით, აგერ უკვე 123 ადამიანია და ნელ-ნელა გვემატება ხალხი. Მოდი მომწერეთ, ვინც აიდან ხართ ჩვენი ტრადიციული. მე მილიონედ ვარ, ყოფილი მიღწევატორიო ნინი გწერს. Ძალიან კარგი, მე მილიონედ, არ მგონია რომ მილიონჯერ ჩართვა მგონია. Მაგრამ ისე ნეტა რამდენი ვიდეო მაქვს ერთი ინტერესის გულისთვის. Რა დავითვალოთ, კეთი შესაძლებელია იმდენი უამრავი. Ღია ჩართვები და მე კიდევ დახურული ვიდეოები, რომლებიც პროგრამებისთვის არის. Გასაუბრებაზე ემოციის მართვასთან დაკავშირებით იქნებ გვითხრა დორიოდე სიტყვაო. Აჰა, ნინ შემახსენეთ რომ დავიწყე. Აჰა, ნანა ბელგიიდან არის, ნინო სტამბულიდან, ნინი ინგლისიდან. Irma Zugdididan, მემცხეთაში ვიმყოფები, ინგა ბათუმშია. Aha, ძალიან კარგი. Საქართველო თუ საქართველოს გარეთ. Aha, აი ათენის ჩვენთან ერთად არის, სალომე ნიუ-იორკშია. Good, good, very good. Ქუთაისიც ჩვენთან ერთად არის. ბათუმიც. ძალიან კარგი. გამარჯობა ბელა, გამარჯობა საყვარელ ქუთაისი. Dușetiț. Aha. Maria Samsahuri, da, no, Maria. Samsahuri s-a dat teritoriul la Tbilisi. Roamart Gilocav, Mit Gilocav, Gilocav, Mraval Stajestarit, Sam Veriko Samtredidan, Tamara Svanetidan, Tago Atenidan, aha, Lali Tbilisidan,
ძალიან კარგი, აგი როგორ 230-ნი ვართ. ოჰო, ბევრნი ვართ. მადლობა რომ თქვენს დროს მითმობთ და დღევანდელ საღამოს ჩემთან ერთად ატარებთ. მადლობა თქვენი ინტერესისთვის და მე პირადად ძალიან მახარებს რომ ამდენი დაინტერესებული ადამიანია, ქართველი ადამიანი, ქართულად მოსაუბრე ადამიანი საქართველოში თუ საქართველოს საზღვრებს გარეთ. ზუსტად დღეს ჩემს თანამშრომელთან და კოლეგასთან ანა ბულბულაშვილთან საუბრობდით იმაზე, რომ ჩაულებრივად, ჩაულებრივ, ხო, სხვადასხვა ეგრეთ წოდებული ფეისები თუ, ну, ბევრი ადამიანი, რომელსაც სწურია ყურადღება და მოსწონს თუ სჭირდება საჯაროობა, იყენებს ხოლმე რაღაცა შავ პიარ ტექნოლოგიებს, არ ვიცი, იქ ზოგი შიშულდება, ზოგი ერთ მეორეს აგინებს, ზოგი კიდევ რაღაცა, კიდევ რაღაცა ისეთ ხშირად არც თუ ისე ლამაზ მეთოდებს მიმართავენ იმისათვის, რომ ყურადღება და პოპულარობა მოიპოვონ. და ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით მე და ანა, რომ არ არის მარტო ის, რომ ადამიანებს მარტო აი ეს ჩხუბი წეწვა, გლეჯვა და ვიღაცის ინტიმური ცხოვრება და პირად ცხოვრებაში ცხვირის ჩაყოფა ინტერესებდეთ. არა, აგერ სრულიად ყოველგვარი აი ასეთი შავი პიარის და ასეთი თემების გამოყენების გარეშე ვსაუბრობთ ფსიქოლოგიურ, კოუჩინგურ თემებზე, ვსაუბრობთ სამყაროს მოწყობილობაზე, ვსაუბრობთ ჩვენი ფსიქიკის, თვითონ ადამიანის მოწყობილობაზე, ასე ვიტყოდი, ხო? და ეს ადამიანებს ძალიან აინტერესებს, აგერ როგორ 277 ადამიანია. მიხარია რომ 100-ია, მიხარია რომ 100-ი განვითარებას მოწყურებული ადამიანები არიან ჩემს ირგვლივ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამასთან, ამის გამო და ამასთან დაკავშირებით. სალომე წერს ქალბატონო, ინგო, ფსიქოლოგიის სწავლას ვაპირებ და თუ გექნებათ რაიმე ჩართვა. მადლობა. სალომე, ჩართვა კი არა, მაქვს კოუჩინგის აკადემია, სადაც ონლაინ შეგიძლიათ ისწავლოთ და სწავლობთ არამხოლოდ კოუჩინგს, არამედ პრაქტიკულ ფსიქოლოგიასაც და ბევრ უნივერსიტეტ დამთავრებულ ფსიქოლოგზე მეტი ცოდნა გაქვთ, ღრმა ცოდნა გაქვთ და გაქვთ უშუალოდ ის პრაქტიკული ინსტრუმენტები, რომლებითაც ეხმარებით ადამიანებს. ჩვენ გვაქვს ორი Facebook გვერდი, ერთი არის ინგაბლესის ფსიქოლოგიური ცენტრი, რომელზეც ახლა არის ჩართვა. მეორე არის კოუჩინგის აკადემია, შეგიძლიათ ქართული ასოებით აკრიფოთ და ნახოთ იქ კურსდამთავრებულების გამოძახილები, მათ მიერ ჩატარებული კონსულტაციების და სესიების შედეგები სრულიად უცხო ადამიანებთან და მიხვდებით თუ რაოდენ მნიშვნელოვან ცოდნას ვუზიარებ მე ჩემს სტუდენტებს აი ამ კოუჩინგის აკადემიაში. აგერ ანაც გწერს მოგზანდით კოუჩინგის აკადემიაში. სალომეს, აჰა. პოლონეთიდან არის მარი, ნონიკამ ლამაზად გამოიყურებიო, მადლობა. არხილოსკალოდან არის პატი, ძალიან კარგი. სადა არხილოსკალო გაფიცევ? არ ვიცი, პირველად მესმის ეს დასახელება. ბევრი რამე არ ვიცი ამ ქვეყანაზე რა ვქნა. არ ვამართ, გილოცავ, გილოცავ, გილოცავ. თიანეთიდან არის თათა. ველოდები ლაივსო, თბილისი. ძალიან რუსთავი, ტყიბული. ისრაელიც ჩვენთან ერთად არის. დეპრესიას ვებრძვიო, უცნობი გწერს. დეპრესია არის სხვა არაფერი, თუ არა ენერგიის ნაკლებობა. ნელ-ნელა გადავიდეთ ხო ჩვენს თემაზე, რომელზეც მინდა ვისაუბროთ და აი ზუსტად მოგწერა ხო ერთ-ერთმა მსმენელმა, რომ დეპრესია. დეპრესიას ვებრძვი, როგორ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან. უყურეთ საქმე რაშია. რაც უფრო ნაკლები აქვს ადამიანს სასიცოცხლო ენერგია, ხო? მით უფრო დაბალ ემოციებს განიცდის ის, მით უფრო დაბალ ვიბრაციებშია, ასე ვთქვათ, და მით უფრო
ცუდი შინაგანი მდგომარეობა აქვს. არსებობს ეგრეთ წოდებული ქრონიკული ემოციონალური ტონი, ანუ ქრონიკული ემოცია, რომელშიც ადამიანი ძირითადად იმყოფება. Და სხვათა შორის არის ინტერნეტში შეგიძლიათ მოძებნოთ, არ ვარ დარწმუნებული ქართულად თუ არის, მაგრამ ქართულადაც გავაკეთებთ ამას, გადავთარგმნით რა პრობლემაა. დავდებთ, მაგრამ ვინც ფლობთ სხვადასხვა ენას, არ ვიცი რუსული, ინგლისური, გერმანული, ბერძნული, აგერ სრულიად მსოფლიო გვესწრება, ხო? აგერ ამერიკიდან ვარო, დაიწერება. ესე იგი, ინტერნეტში დევს ამის შესახებ ინფორმაცია. იყო ასეთი მეცნიერი ჰაბარდი, რომელმაც რომელმაც შექმნა ემოციური ტონების შკალა. Და ამ ემოციური ტონების შკალას რომ განვიხილავთ, ხო, ну ის უფრო ვრცელია ჩვენ დღეს, მოკლედ განვიხილავთ. ჩვენ დავინახავთ იცით რას, რომ ჯერ ეს ერთი უარყოფითი ემოციების რაოდენობა გაცილებით უფრო მეტია, ხოლო დადებითი ემოციები იმისი ალბათ მესამედია თუ მეოთხედი არა. და ადამიანების უმრავლესობა იმყოფება აი ამ დაბალ ემოციებში. შეგვიძლია პირობითად დავარქვათ უარყოფით ემოციებში, რაც თავისთავად დაბალი ენერგიის საწინდარია და უარყოფითი ემოცია დაბალი ენერგია თავისთავად იწვევს ცუდ გუნებგანწყობას, თავისთავად იწვევს ცუდ აზრებს და შესაბამისად ადამიანის ცუდ ყოფა მდგომარეობას და ცხოვრებას. იმიტომ რომ მე მგონი უკვე აღარავისათვის აღარ არის საიდუმლო ის ამბავი, რომ ჩვენ ჩვენი აზროვნებით, ჩვენი ვიზუალიზაციით და ჩვენი ემოციებით, რასაც მუდმივად განვიცდით, ვფიქრობთ და რა ემოციასაც განვიცდით, ამის მეშვეობით, საშუალებით ქმნით ჩვენს რეალობას და ჩვენს მომავალს. როგორ ფიქრობთ, ჩვენი სურვილი შესრულდება მაშინ, როდესაც საკუთარ თავს დავარწმუნებთ, რომ ეს 100-იაო. თათი გწერს, თათი, ასე საკუთარ თავის დარწმუნება ჯერ ერთი ასეთი ადვილი არ არის, ხო, რომ მარტო ვიძახო, რომ ახლა მე გველეშაპი ვარ და უცებ გველეშაპად გარდავიქმნი, ხო? Ну, ჯერ ერთი როგორ უნდა დავარწმუნო საკუთარი თავი და მე ვარც ერთი ფლატასე იოლი რომ იყოს, კარგი იქნება, მაგრამ ასეც არ არის. გიორგი გწერს, მაყურებელი ვარ, გიორგი, სათაური აქვს ჩვენს ვიდეოს, შესაბამისად შეგიძლიათ ნახოთ. ჰორმონალური დისბალანსიც კი, რა თქმა უნდა, თეო, რა თქმა უნდა, ჰორმონალური დისბალანსი იწვევს დეპრესიას, იწვევს ნეგატიურ ემოციებს და ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად მენოპაუზა, ხო, სადღაც 50 წლის ასაკში, ну, პლუს მინუს 5 წელი, ხო, ქალბატონებს როდესაც ეწყებათ კლიმაქტერიული პერიოდი, ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე უარყოფით ემოციებთან, დეპრესიასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ აი ის ჰორმონალური ფონის ცვალებადობა იწვევს შესაბამის მდგომარეობას ადამიანში და ამის დარეგულირება ძალიან ადვილად შეიძლება, რომ მიაკითხოთ კარგ კვალიფიცირებულ ენდოკრინოლოგს, ის გამოგიწერთ შესაბამის მედიკამენტებს, იღებთ ამ ყველაფერს და ხართ სრულიად ნორმალურ მდგომარეობაში. ესე იგი, ჩამოკარგება. მოდი სანამ გადავალ, მნიშვნელოვანი განცხადებები მინდა რომ გავაკეთო. ესე იგი, ჩემი კომპიუტერი, აქ კომპიუტერში მაქვს შპარგალკა, ყველაფერს ზეპირად კი არ ლაპარაკობ მე. მაგდენი მეხსიერება არ მაქვს, თუმცა არ უჩივი მეხსიერებას და მახსოვრობის უნარს, იმიტომ რომ რაც აინტერესებს ადამიანს, ის ძალიან ადვილად ამახსოვრდება სინამდვილეში. მაგრამ მაინც შპარგალკა და ესეთი ძირითადი თემები რომ არ გამომრჩეს, ვიტყვი, ხო? ესე იგი, ჩამოკარგება, ვაპირებთ ასეთ ექსპერიმენტს, რომ გავაკეთოთ სესიები, კონსულტაციები ჩემს კოლეგასთან და თანამშრომელთან ერთად,
ხო, ეს არის სალომე ხუციშვილი, სხვა ჩართვებში ნანახი გეყოლებათ სალომე, ახალგაზრდა ფსიქოლოგი და კოუჩია და გადავწყვიტეთ, რომ ასეთი ექსპერიმენტი გავაკეთოთ, რომ ორი ადამიანი გვჭირდება, ორი მამაცი ადამიანი, რომლებსაც არ მოერიდებათ თავისი საკითხების საჯაროდ განხილვა და ესე იგი სალომე ჩაგიტარებთ, თუ თქვენ შერჩეული იქნებით ამ ორ ადამიანს, თუ ამ ორი ადამიანზე ერთ-ერთი თქვენ იქნებით, ვეღარ თქვი, ვეღარ დავალაგე სიტყვები, ხო? და ესე იგი ხუთი სესია შეიძლება მეტიც, ხო? აბსოლუტურად უფასოდ ჩაგიტარდებათ, მაგრამ ეს სესია იქნება დისტანციური, ხო, მესენჯერში ზარის სახით, უფრო სწორედ დახურულ ჯგუფში ჩატარდება ლაივის სახით და ორივე მონაწილე, კოუჩიც, ანუ სალომეც და ვინც იქნება კლიენტის როლში, ისიც ვიდეოში გამოჩნდება, ხო? ეს სესიები შემდეგ ღიად დაიდება. შესაბამისად, აი თუ გინდათ ერთი მხრივ ამ უფასო სესიების მიღება, მეორეს მხრივ არ გერიდებათ, ან შეიძლება პირიქით გინდათ კიდევაც რომ გამოჩნდეთ და გარკვეული ცნობადობა მოიპოვოთ, ხო? მაშინ მოგწერეთ მსურველებმა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს არის უფასოდ. პირად სესიებს ვატარებ არამედ ჩემი ახალგაზრდა კოლეგა სალომე ხუციშვილი, ხო, რომელმაც კოუჩინგის აკადემია დაამთავრა ასევე და ეს იქნება ონლაინ ტრანსლაციის სახით და ეს შემდეგ საჯაროდ დაიდება. ასე რომ ვისაც გაქვთ სურვილი და ვისაც არ გაშინებთ ეს საჯაროობა, მოგწერეთ, შესაბამისად ჩვენ დაგიკავშირდებით, ამ ორ ადამიანს შევარჩევთ, გაგესაუბრებით და შემდეგ უკვე აი ეს სესიებიც ჩაგიტარდებათ. აი თამოიწერება, მოდი ვარო. მესენჯერში მოგწერეთ, ჩემოკარგება, ხო? აი ვინც დაინტერესდით ამ შეთავაზებით, მესენჯერში მოგწერეთ. ეს ერთი, რაც მინდა და მეთქვა. შემდეგ მომდევნო, რაც მინდა რომ შეგატყობინოთ, 17 მარტს გვექნება ღია კარის დღე. 17 მარტს საღამოს 8:30-ზე თბილისში ცენტრში, ხო? და ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემებზე. ეს არის ეგრეგორები. მოდი მომწერთ, აბა ვინ იცის რა არის ეგრეგორი და ვინ არ იცის, ვინც იცის პლუსი, ვინც არ იცის მინუსი. თეო მინდა, მაგრამ პუბლიკისთვის არ ვარ მზად. Ну, რა თქმა უნდა, ეს ნებაყოფილობითია, თეო. თუ არ ხართ მზად, ესე იგი ეს შეთავაზება თქვენთვის არ არის, ხო? ესე იგი უყურეთ. ეგრეგორი ეს არის ენერგია, ხო? ენერგოინფორმაციული სტრუქტურა, რომელიც იქმნება ადამიანების მიერ, რომელთა აზრი და ემოცია მიმართული არის ერთ რაღაცაზე. ხო? და ეს ენერგოინფორმაციული სტრუქტურა იმის და მიხედვით, თუ რამდენი ადამიანია ჩართული, რამდენად დიდ ემოციას გამოყოფენ ეს ადამიანები, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის აი ამ მათ რაღაცა ერთ მნიშვნელოვანზე ყურადღების მიმართვა, ხო? ამის და მიხედვით ეს ეგრეთ წოდებული ენერგოინფორმაციული სტრუქტურა, ანუ ეგრეგორი, ხო? არის მეტად ან ნაკლებად ძლიერ. ხო? და შემდეგ ეს ეგრეგორები იმ ადამიანებს, რომლებიც ჩართული არიან აი ამ მიმართულ აზროვნებაში, ენერგიას აძლევს. ჯერ ანუ ადამიანებმა მისცეს ენერგია, ხო? მე ის შეიქმნა და შემდეგ უკვე ის ერთის მხრივ ადამიანებს ენერგიას აძლევს, ხოლო მეორეს მხრივ ადამიანებს მართავს, ხო? და შეიძლება ადამიანმა მართავს, შეიძლება რაღაცა კარგი გააკეთებინოს, რაღაცა ცუდი გააკეთებინოს და
თავის და მიუხედავად, ხო, თავისი სურვილის მიუხედავად, ადამიანი იმართება აი ამ ეგრეგორით, თქვენ წარმოიდგინეთ. Да, ай ам темазе висаобрებთ 17 მარტს ღია კარის დღეზე. ისევ და ისევ ვიტყვი რომ არ ვიცი ქართულად არის თუ არა ამ თემაზე Google-ში ინფორმაცია, ეგრეგორი ნახეთ მაინც, ხო? ძალიან საინტერესო ინფორმაცია. ასევე ამ თემაზე ვადიმ ზელანც აქვს რუსულ ენაზე ვიდეოები დებს YouTube-ზე ძალიან საინტერესო. და ნუ ახლა ვინც ფლობთ რუსულს, ინგლისურს და სხვა უცხო ენებს, შეგიძლიათ რა თქმა უნდა მოძებნოთ შესაბამისად უცხო ენოვან ინტერნეტში, ხო, იგივე Google-ში და მოიპოვოთ ინფორმაცია ძალიან საინტერესოა და ჩვენც ამაზე ვისაუბრებთ, იმაზე თუ როგორ გვმართავს ეს ეგრეგორები ჩვენ. ეგრეგორი შეიძლება იყოს ოჯახის ეგრეგორი, შეიძლება იყოს თუნდაც წყვილის ეგრეგორი, ხო, როდესაც აი ახალგაზრდა ქალი და მამაკაცი, ან თუნდაც ძველგაზრდა არა უშავს, როდესაც ორ ადამიანს ერთმანეთი უყვარდება, როდესაც ისინი თავისი წყვილის შექმნაში გარკვეულ ენერგიას, ფიქრებს, ემოციებს დებენ, მერე უკვე აი ეს ენერგოინფორმაციული სტრუქტურა დამოუკიდებლად არსებობს. ანუ ხარ შენ, შენი საყვარელი ადამიანი და თქვენი სიყვარული, როგორც ცალკე ერთეული, რაღაც როგორც არკვე ცალკე ემოციურ ენერგეტიკული ერთეული, მიმიხვდით, ხო, რაზეც არის საუბარი. და ეხლა ეს არის საუბარი, როდესაც ორი. და თქვენ ორი ადამიანია და თქვენ წარმოიდგინეთ ისეთი სტრუქტურები, სადაც ბევრი ადამიანია ჩართული, სადაც ათასობით, 10000ობით, შეიძლება მილიონობით ადამიანია ჩართული, ხო? ფინანსური ეგრეგორიც არსებობს, დიახ, ქეთი. მასების მართვის თემასთანაც ახლო არის თეო, კი, აქვს რაღაცა კავშირი ამ მასების მართვის თემასთანაც, კი ბატონო. და ეს სიტყვით აი ამ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ 17 წში. თქვენ იცით, რომ ღია კარის დღეზე დასწრება აბსოლუტურად უფასოა. ეს არის კვირა დღე, ბოდიში 17 მარტი და საღამოს 8:30-ზე, ვისაც შეგიძლიათ რომ იყოთ თბილისში, ცენტრში, შესაბამისად მობრძანდით, გელოდებით, წინასწარ უნდა დარეგისტრირდეთ. რეგისტრაციისათვის საკმარისია მოგწეროთ, რომ მინდა 17 მარტის ღია კარის დღეზე დასწრება. და ჩვენ დაგარეგისტრირებთ, შეგიძლიათ მეგობარი წამოიყვანოთ თანაც არაერთი, როგორც გაგეხარდებათ და გესიამოვნებათ, ხო? ეს მეორე, ესე იგი, რაც მინდოდა შემეტყობინებინა. მესამე შემოკარგება, მოგეხსენებათ, ხვალ 8 მარტია და დღესასწაულებთან დაკავშირებით გვაქვს ხოლმე ფასდაკლებები და მინდა შეგატყობინოთ ფასდაკლების შესახებ. ეს არის 8, 9 და 10 მარტი, გვექნება დიდი ფასდაკლება ერთ-ერთ საუკეთესო პროგრამაზე. ეს არის ტრანსფორმაციის 100 დღე. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის 7 თვეზე, 7-8 თვეზე, იმის დამიხედვით თუ რამდენად აქტიურად ჩაერთვებით, ისმენთ და აკეთებთ იმას, რასაც ამ პროგრამის ვიდეოებში მოგაწვდით, ხო? ანუ 100 დღე, ეს არის 100 ვიდეო, ანუ რეკომენდირებულია 2-3 დღეში ერთხელ თითო ვიდეოს ყურება და შესაბამისად ტექნიკის გაკეთება, რაც ამ ვიდეოში იქნება შემოთავაზებული. და თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, რა მხელა ცვლილება ხდება ადამიანში. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროგრამა უკვე ჩანაწერების სახით არსებობს და ძალიან დიდი ცვლილებები მოაქვს. ვისაც გაქვთ სურვილი ჩამოკარგებო, ეს პროგრამა 200 ლარია ფასდაკლების გარეშე და აი ამ 3 დღეს 8 მარტთან დაკავშირებით ფასდაკლება გვაქვს, იქნება 100 ლარად. და პლუს ამას კიდევ ბონუსი ამ 100 ლარში, ხო, გარდა იმისა, რომ ამ 100 ვიდეოს მიიღებთ, საჩუქრად გექნებათ 7 ენერგეტიკული პრაქტიკა ფინანსებისათვის, ანუ ფინანსების მოსაზიდად, ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად 7 ენერგეტიკული პრაქტიკა. ეს არის 7 კვირიანი პროგრამა. 7 პრაქტიკას აკეთებთ, ერთი კვირა ერთ პრაქტიკას და ამით იუმჯობესებთ თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. ასე რომ აი ეს შემოთავაზებაც არის 8 მარტის, გამოიყენეთ. და კიდევ ერთი ბოლო ანონსი, რაც მინდა გავაკეთო, 18 მარტს ვიწყებთ
Nino Baratashvilitan ertat მოგეხსენებათ ჟურნალისტი და ტელეწამყვანი Nino Baratashvili. Აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ Ninostan და უკვე მესამეთ თუ მეოთხეთ ვატარებთ პროგრამას დახვეწე მეტყველება. ეს არის პროგრამა მათთვის, ვისაც უნდა თავისი მეტყველების გაუმჯობესება, თავისი რაღაცა პატარ-პატარა, ან შეიძლება არც თუ ისე პატარა და მნიშვნელოვანი ნიუანსების დანახვა, ხო მეტყველების მინუსები რაც არის ხოლმე, ამის გამოსწორება და აი პროფესიონალთან მოგეხსენებათ, ჟურნალისტები და მსახიობები ამ ყველაფერს შეისწავლიან, ნუ ნამდვილ ჟურნალისტებზე და მსახიობებზეა საუბარი და არა თვითმარქვიებზე, რომლებიც კვილებზე წამეს სოფომა და ბოდიში და ისეთი ჟურნალისტებიც მინახავს, ვინც პირს არ აღებენ მის საუბრის დროს, საუბრობენ და ხმის ამოშვება არ იციან. ეს რა თქმა უნდა ჩვენ არ გვეხება, Nino რეალურად მაღალი დონის პროფესიონალია ამ ხრივ და ყველაფერი ხმასთან, მეტყველებასთან, სწორ არტიკულაციასთან უყურეთ, ახლა მე ამაზე რო საუბრობ, მე თანაც დავიწყე მონდომებით სწორი არტიკულაცია და ხმის სწორა დამოშვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროგრამა ჩემუკარგებო იწყება 18-ში. ამ პროგრამას ნაწილს ვატარებ მე, ნაწილს ატარებს Nino. გაძლევთ დავალებებს, გიხსნით რომელი ბგერა, როგორ სწორად უნდა თქვა, როგორ უნდა გამოუშვა ჰაერი, როგორ უნდა ისუნთქო სწორად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროგრამა ღირს 400 ლარი და ასევე მომდევნო 3 დღის განმავლობაში შეგძლიათ 150 ლარად ჩაერთოთ. 6 კვირიანი პროგრამაა, რომლის მეშვეობითაც დახვეწავთ, გააუმჯობესებთ თქვენს მეტყველებას. ეს პროგრამა მინდაო Nino გწერს, ნებისმიერი პროგრამა, რომლითაც დაინტერესდით, მესენჯერში მოგწერეთ და შესაბამისად მეტ ინფორმაციას მოგაწვდით. Nino გწერს, შეიძინეთ ტრანსფორმაციის სასითხე, ტრანსფორმაცია და რესტავრაცია გარანტირებული გექნებათო. Nino კოუჩინგის აკადემიის კურსდამთავრებულია და მოიგონა ასეთი კარგი ფრაზა: პიროვნების რესტავრაცია. ხო, არის ტრანსფორმაცია, ანუ გარდასახვა და არის რესტავრაცია, როდესაც ადამიანმა თავისი ხალისი და ცხოვრებისეული ძალები ამა თუ იმ სიძნელეების გამო დაკარგა და აი რესტავრაცია. ხმარ მესმის ინგამ, იმედია ხმა კარგად ისმის, უბრალოდ ჩემ მარტო ჩემ ინტერნეტზე არ არის დამოკიდებული, ეს თქვენს ინტერნეტზეც არის დამოკიდებული. კარგი, ესე იგი ეს ძირითადი რაც მინდოდა მეთქვა გითხარით და დავიწყოთ ახლა ჰაბარდის სკალა არის, ხო, ქართულად შკალა, რუსულად ქართულად სკალა თუ შკალა? სკალა, ქართულად სკალა. არა და იტალიური სიტყვაა და ნიშნავს კიბეს. La scala. ხო? აბა წავიკითხავ. არა, ისეთი რაღაცა განსაკუთრებული კომენტარი არ არის, შესაბამისად გადავიდეთ ჩვენს თემაზე. ესე იგი უყურეთ. ყველაზე დაბალი ემოცია, ნუ გასაგებია რომ როდესაც ადამიანი მოკვდა, გარდაიცვალა, მასში სიცოცხლე აღარ არის, არც ენერგია აღარ არის და შესაბამისად არც ემოცია აღარ არის, ნუ ეს ნულია, ხო? ნული, ნული. შეიძლება ასე დავარქვათ. და შეიძლება დავარქვათ კი არა და ჰავარდმა დაარქვა ასე. შემდეგ არის კდომა, როდესაც ადამიანი ისეთ ცუდ მდგომარეობაშია, რომ კი ბატონო, ჯერ შეიძლება ცოცხალია და ფიზიკურად არ განადგურებულა, ხო, სხეული მისი ფიზიკური, მაგრამ ემოციური კდომა, ხო? 0.01 არის ეს ჰაბარდის სკალაზე, აი ეს მდგომარეობა, ემოციური სიკვდილი. მომდევნო ცოტა, ანუ ყველაზე დაბალი ემოციიდან დავიწყე და ნელ-ნელა ავდივარ მახლა და ავღწერ, ხო? მომდევნო
ემოცია ეს არის რუსულად бесполезность, როგორ რა ვთქვა, ქართულად სწორად ზუსტად გადამითარგმნეთ, დამეხმარეთ, ხო? მოიხსენებათ მე რუსულად ვიღებ განათლებას და შესაბამისად შპარგალკებიც რუსულად მაქვს სემინარებიდან. бесполезность, ანუ გამოუსადეგრობა, როდესაც შენ თავს ადამიანი მიიჩნევ აბსოლუტურად უმაქნისად, აი გამოუსადე, უსარგებლო, მადლობა, ხო? უსარგებლო, ხო? ადამიანად და პიროვნებად. ასეთი მდგომარეობაც აქვთ ხოლმე ადამიანებს და მე პირადად ასეთი ემოციები განვიცდია. გასაგები ალბათ ახსნას არ საჭიროებს თუ რას ნიშნავს ეს ემოცია. უსარგებლო, გამოუსადეგარი, დიახ. შემდეგ 0.05. ეს არის აპათია. და, როდესაც ადამიანი ჩავარდნილია აპათიის ემოციაში, არის აპათიაში, ჩვენ ვიცით, რომ ფაქტიურად რა უნდა გააკეთოს მას, რა მდგომარეობა აქვს, რას უნდა ელოდე მისგან, აბსოლუტურად არაფერი, იმიტომ რომ ადამიანი არის აპათიაში. დიახ, დამოგეთახმებით, რომ საშინელება. 0.07, ხო? ანუ ცოტა უფრო მაღალი ემოციური მდგომარეობა, მაგრამ ჯერ საკმაოდ ბევრი გვაქვს ჩამოსათვლელი ნეგატიური ემოციების ჩამოთვლით ვიწყებთ, ხო, ყველაზე დაბალი. ეს არის 0.07, ეს არის безнадёжность, ანუ უიმედობა. ხო? როდესაც ადამიანს არ აქვს არაფრის იმედი, არაფერს არ ელის და რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც არის ამ უიმედობის ემოციაში, რას აკეთებს? არაფერს არ აკეთებს, იმიტომ რომ დარწმუნებულია, რომ რაც არ უნდა გააკეთოს, არაფრის იმედი არ აქვს. მაინც არაფერი გამოვა, მაინც კარგი არაფერი იქნება მის ცხოვრებაში. ასევე საშინელი მდგომარეობა გეთახმებით და მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, რომლისთვისაც აი როგორც წეღან ვახსენე, ემოციი, ქრონიკული ემოციური ფონი, ხო, აი ქრონიკული ემოცია, რომელსაც ადამიანი განიცდის, ეს არის უიმედობა. თუ იცნობთ ასეთ ადამიანებს, დაწერეთ პლუსი, რომ იცნობთ, გინახავთ ასეთი ადამიანები. თუ თქვენ ყოფილხართ ასეთ მდგომარეობაში, დაწერეთ 2 პლუსი. ხოლო თუ თქვენ ახლა გაქვთ ასეთი მდგომარეობა, დაწერეთ 3 პლუსი. შეიძლება იმედი არის, მაგრამ გონება გაქვს დახშული. რა არის თამო, იცი, როდესაც აი რაღაცა მოხდა, ხო, რაღაცა ტრაგედია შეგემთხვა, რაღაცა დიდი სტრესი, დიდი გამოწვევა, ვერ უმკლავდები ადამიანი და რა ეს გვახასიათებს ხოლმე, ხო, როდესაც რაღაცა შეგემთხვა, ნელ-ნელა ეს უარყოფითი ემოციები ჩაგიტრევს და რაღაც მომენტში კი ბატონო შეიძლება აღმოჩნდე ამ უიმედობის მდგომარეობაში. მაგრამ არის, როდესაც ადამიანს აქვს ეს მუდმივად. არ გადამრიოთ ხალხო, მართლა ამდენი ადამიანია, რომელსაც ეს უიმედობა აქვს? ნუ მაშინებთ ახლა გაჩერდით. შეიძლება განიცადე, ოკეი, რაღაც მომენტში ყოფილა, ხო? მაგრამ მუდმივად ამ მდგომარეობაში ხართ, აი ეს ახლა ამ წუთას კი არა, 2 დღე, 3 დღე, 4 დღე, 1 კვირა, 1 თვე გრძელდება ეს უიმედობა? ფსიქოტრობლებს ვამდი და ახლა ორსული ვარ. მე რა თამუნო, რა მოხდა? მეც ვამდი და მეც მე დაფეხმძიმდი და აგერ მშვენიერი დათო ჩამყავს, ასე რომ ნუ ჩაიციკლებით იმაზე, რომ ფსიქოტრობლებს ვსვამდით. მეც მქონდა ეს უიმედობა, მქონდა საშინელი დეპრესია და სწორედ აი ამ განსაცდელმა და ამ ყველაფერმა მიმიყვანა ფსიქოლოგიის შესწავლამდე და დღეს დეპრესიისგანაც ძალიან შორს ვარ და ყველა მხრივ წარმატებული ადამიანი ვარ და ჩემი ქრონიკული ემოცია არის სულ სხვა, რომლამდეც ჯერ კიდევ შორს არის, უნდა მაღლა და მაღლა ავიდეთ, რომ დადებით ემოციებზე გადავიდეთ. ცუდი ფიქრები და არ ვიცი რა დამარქვა.
ისევ ცუდად ვარ. თამო, დახმარება ხდება საყვარელო. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა მოინდომო ადამიანმა ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. მეორე მომენტია, ის რაც ამ მდგომარეობაში გაგდებს, არის ხოლმე რომ აი რაღაცა ცუდი მოხდა და ის დამთავრდა, მაგრამ ადამიანი ჩარჩა იმ ცუდ მდგომარეობაში. არის მეორე სიტუაცია, როდესაც ის რაც შენ ცუდ მდგომარეობაში გაგდებს, მუდმივად გრძელდება ეს ზემოქმედება. არ ვიცი, იქ საზაგელი დედამთილის ლანძღვა გინება იქნება თუ აგრესიული და ტირანი მისი უფროსის ზემოქმედება, თუ კიდევ რაღაცა, თუ კიდევ რაღაცა, ხო? თუ ეს გრძელდება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმის შეცვლაზე, ამ მდგომარეობის შეცვლა, ან აი იმ გამღიზიანებლის მიმართ დამოკიდებული შეცვლა, დამოკიდებულების შეცვლაზე უნდა ვისაუბროთ და უკვე მხოლოდ ამის შემდეგ ადამიანი შესაძლებელია რომ ადამიანი გამოვიდეს მდგომარეობიდან, ხო? ძალიან ხშირად ვარ ეგეთ მდგომარეობაში, ო ქრისტიკ წერს. და ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია დაგეხმაროთ, ხო? პირადი კონსულტაციების სახით. 4 წელია უიმედოდ ვართ. ჩემო კარგებო, ცოტა ისეთი რეკლამასავით გამომდის, მაგრამ ისეთ კოუჩინგის აკადემიაში რამდენი ადამიანი მოსულა, ხო, აი ამ საშინელ დეპრესიულ და ნევროზებულ უიმედობის მდგომარეობაში და აი შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook-ის გვერდზე მათი ვიდეოები, ნახოთ, ეს არის რეალური ადამიანები, რეალური კურსდამთავრებულები და აი რას ამბობენ და რა მდგომარეობაში არიან ისინი კოუჩინგის აკადემიის დამთავრების შემდეგ. Ну, მაგრამ ახლა ამაზე არ ვსაუბრობთ. ნათია, ნატო იწერება, რომ უიმედობა არაფერი מחარებს, არაფერი მაინტერესებს. ბუნებრივია დეპრესია იგივე უიმედობა. დიახ, გეთანხმებით. თუ ვერ ცვლი რეალობას, შეცვალე დამოკიდებულება უმაი აქვს წერს. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაი. კარგი, ესე იგი უამრავი ადამიანია აგერ დღეს დამსწრებს შორისაც, რომლებიც აი ამ მდგომარეობაში იმყოფებიან. მურად იგწერს, თუ შეიძლება Skype-ით. მურად, ნებისმიერი კითხვა შეგიძლია მოგწეროთ ფსიქოლოგიური ცენტრის გვერდზე, ჩვენი Facebook გვერდი, ხო? ეხლა რომ გვერდზეც იმყოფებით, Messenger-ში აბსოლუტურად ყველა კითხვას პასუხს გავცემ. პირად კონსულტაციებს მე არ ვატარებ, ჩემი კოლეგები და კურსდამთავრებულები ატარებენ. იგივენაირად ფლობენ იმ იმებსაც, ტექნიკებს, რასაც მე ვფლობ, ხო? ასე რომ მე უბრალოდ დრო არ მაქვს პირადი კონსულტაციებისათვის. ოკეი. და 0.1 007-დან, ხო? მომდენო არის 0.1. ეს არის სხვერპლის მდგომარეობა. და მე ვიცი უამრავი ადამიანი, რომელიც არის მსხვერპლის მდგომარეობაში. რას ნიშნავს ეს მსხვერპლის მდგომარეობა? ხო? მსხვერპლის მდგომარეობა ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ამა თუ იმ მიზეზების გამო, შეიძლება ეს იყოს აღზრდა, შეიძლება ეს იყოს შემდეგ მიღებული ტრავმები, შემსხვდელი რწმუნებულებები, ნეგატიური გამოცდილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უმეტეს შემთხვევაში ყველაფერი ერთად არის ხოლმე ეს, ხო? არ არის მარტო ერთი მიზეზი. იღებს და ირგებს მსხვერპლის მდგომარეობას. ეს არის ადამიანი სხვერპლის მდგომარეობაში, რომელსაც ჯერავს, ხო, რომ ის თავის ცხოვრებას არ მართავს, რომ ის არის დამოკიდებული სხვებზე, ის არის დამოკიდებული ბედზე, გამართლებაზე, რომ მას ბედი არ სწყალობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი პატრონი არ ყავსო და პატრონი არ მყავსო და ეს როგორ გავაკეთო, ის როგორ გავაკეთო, ხო? რატომ ვერ აღწევ რაღაცას, თურმე იმიტომ რომ პატრონი არ ყავს. ამ დროს აბსოლუტურად იგივენაირი უპატრონოები, პატრონი ძაღლი ხوار, რა პატრონი რო ყავდეს დალოცილო, ხო? ზუსტად იგივე მდგომარეობაში მყოფი ადამიანები როგორღაც აღწევენ წარმატებას, მართავენ თავის ცხოვრებას, აღწევენ სასურველს, იქნება ეს ფინანსური მდგომარეობა, იქნება ეს სულიერი და ფსიქიკური მდგომარეობა,
სოციუმში მდგომარეობა თუ ასე შემდეგ. ხო? და ეს ჩვენი მსხვერპლი დარწმუნებულია, რომ მასი არაფერი არ არის დამოკიდებული და რომ მას ცხოვრებაში აი თავს ატყდება ცხოვრება, ხო? და შესაბამისად არ იცის ამ ცხოვრებას როგორ გაუმკლავდეს. აი ეს არის მსხვერპლის მდგომარეობა და სამწუხაროდ ვიტყვი, რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი აი ამ მსხვერპლის მდგომარეობაში იმყოფება. მათთვის აი ეს მსხვერპლის მდგომარეობა არის ძირითადი ემოცია და შესაბამისად თუ კი გჯერავს, რომ შენს ცხოვრებას ვერ მართავ და შენ არ ხარ შენი თავის და შენი ცხოვრების ბატონ პატრონი, რას უნდა ელოდო კარგს, ხო? ნამდვილად არ შეიძლება ეგეთი უპატივისცემლობა, თუ არ მოგწონს გაბზანდი. აა ქრისტე, მეთქი რაღაცა მე მწერდით, ხო? გიორგი წერება, თქვენი ცენტრის მასწავლებელი რას ნიშნავს? მოსწავლე, მასწავლებელი თუ რა? ჩვენი ცენტრის თანამშრომელი რომ გახდეთ, ამისათვის კოუჩინგის აკადემიის დამთავრება აუცილებელი, მაგრამ არა საკმარისი პირობა. თუ ამას მეკითხებოდით, კი პასუხეთ. ოკეი. ესე იგი 0.1 მსხვერპლის მდგომარეობა. ზოგი ცხოვრების მსხვერპლია, ზოგი მშობლების მსხვერპლად თვლის თავს, ზოგი დედამთილის და მამამთილის ან სიდედრის და სიმამრის, ძოლის, ქმრის, ბოროტი ადამიანების, არ ვიცი, მიშას მსხვერპლია, ბიზნეს მსხვერპლია, კიდევ სისტემის მსხვერპლია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, რაღაც მომენტში შეიძლება ნებისმიერი ჩვენთაგანი ამ მდგომარეობაში აღმოჩნდეს, მაგრამ შეეცადოს რომ თავი დაახტიოს ამას, მაგრამ თუ კი ადამიანს მუდმივი ემოცია აქვს, რომ ის მსხვერპლია, შესაბამისად არანაირ ბედნიერებაზე, არანაირ ჰარმონიაზე მის ცხოვრებაში საუბარი არ არის. 0.2. ეს არის თვითგვემის და თვით დაკნინების ემოცია. რომ მე არაფერს არ ვი მსახურებ, არაფრის ღირსი არ ვარ და ასეთი ადამიანები, როდესაც რაღაცას თავაზობ, ხო, რაღაცა კარგი მგაუკეთო, რაღაცა საჩუქარი ცხოვრებისგან თუ ადამიანისგან თუ ასე შემდეგ, ხო? არა, არა, არ შეუძლიათ მიღება, იმიტომ რომ შინაგანად აქვთ ემოცია, რომ მე ამის ღირსი არ ვარ, მე ამას არ ვიმსახურებ. მოიცადე, 03-ზე გადავხდი მე, არ დამსახურება. 02 ბოდიშით, ხო? 03 არის აი ეს რომ არ ვიმსახურებ ეს ემოცია, 02 არის თვითგვემა, თვითდაკნინება. ნუ რა არის თვითგვემა და თვითდაკნინება? თვითონ სიტყვა საუბრობს და მე მგონი დიდი ახსნა განმარტება ამასაც არ ჭირდება. ისევ და ისევ არც 02-ზე ამ თვითგვემა, თვითდაკნინებას და არც 03-ზე რომ არ იმსახურებ, არ უღირსი, არ ხარ ღირსი, ხო? არც ერთ ამ ემოციას არანაირი ბედნიერება თან არ ახლავს, ალბათ დამეთანხმებით. 무담 네가티브 모디스 파트간 나티 ალბათ ასეთ ადამიანებს გულისხმობთ, ხო? იცით რა არის? როდესაც ადამიანი ასეთ მდგომარეობაში იმყოფება, ეს არის მისი ემოციური ფონი. ეს არ ნიშნავს, რომ ის ცუდი ადამიანია. არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანს აი იმ მომენტში, ხო, ან რაღაცა იმ პერიოდში აქვს აი ეს ემოციური მდგომარეობა. შესაბამისად დაგეთანხმებით იმაში, რომ ასეთ ადამიანთან ურთიერთობა, რომელიც დაბალ ენერგეტიკულ მდგომარეობაშია, კი ბატონო, ძნელია. კი ბატონო, არც თუ ისე სასიამოვნოა. კი ბატონო, ენერგოდამხარჯველია, ხო? როდესაც შენ უფრო კარგ მდგომარეობაში ხარ, მაღალ ემოციაში ხარ, მაღალ ენერგიაში ხარ, ასეთ ადამიანთან ურთიერთქმედებისას ის შეიძლება არაფერ ბოროტულს არ გეუბნება, არაფერს არ გავნებს, არაფერს არ გაწყენს, მაგრამ თვითონ თავისი აი ამ დაბალი მდგომარეობიდან გამომდინარე
თითქოს გართმევს ენერგიას. ალბათ ეს შეგიმჩნევიათ და შესაძლებელია საკუთარ თავზეც განგიცდიათ, ხო? მე ინდივიდუალურ სესიებს არ ვატარებ, მხოლოდ ჯგუფურს. მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის შეცნობა მოგცემს წარმატებას. დიახან, აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენი პრობლემაა ისა, რომ საკუთარ თავს არ ვაკვირდებით და ვაკვირდებით სხვების ცხოვრებას და ვცდილობთ ჩვენი თავის კონტროლს სხვის მაგალითზე, მაშინ როცა საკუთარ თავზე დაკვირვებით ზუსტად. როგორც ის ადამიანი, რომელსაც აქვს სამედიცინო განათლება, არის კარგი ექიმი და მეორეს რომ შეხედავს იმისი კანის ფერით, ტუჩის ფერით, არ ვიცი, ენაზე ნადებით ან თვალის ფერით შეუძლია უკვე მედიკოსი ამას ვერ იტყვის, ვერ დასვამს დიაგნოზს, იმიტომ რომ მას სულ სხვა სფეროში აქვს განათლება, არა, ის არ არის ექიმი. მან არ იცის აი ამ უბრალო მაჩვენებლების მიხედვით როგორ ამოიცნოს ესა თუ ის დიაგნოზი და დაავადება. იგივე არის ფსიქოლოგიაც, ხო? ჩვენ ხო არ ვმკურნალობთ საკუთარ თავზე დაკვირვებით, არ ვიცი, ფილტვების ანთებას, არც მანქანაზე დაკვირვებით არ ვმკურნალობთ, როდესაც მას ეს რა ქვია მან ძრავი დაუსტუკებს, მატორი დაუსტუკებს, ძრავა გაუბუჭნება, ხო? ან თუნდაც ის ჩაი რას ой კიდევ ყურსას მენები ჩაირთო. ხელი მოვკიდე, გავაღედა, ჩაირთო. ხო? რას მოგცემს ეს დაკვირვება? უნდა იცოდე როგორ გარემონტო ეს მისი ჩაფუშული საბურავი, ხო? შესაბამისად, მხოლოდ დაკვირვება არ არის. გეთანხმებით, რომ დაკვირვება მნიშვნელოვანია, გეთანხმებით, რომ შესწავლა მნიშვნელოვანია, მაგრამ სწორი მეთოდებით, ხო? თუ არ გაქვს შესაბამისი ცოდნა, შესაბამისი ინსტრუმენტები ხელთ, მარტო დაკვირვება არაფერს არ მოგცემს. აკვირდი და იყავი, რას მოგცემს? არაფერს. ასეთი უნარი მაქვს, მათ პროფესიას ვადგენ სიზუსტით, როდესაც ადამიანებს ხედავ. ძალიან კარგი ეთყობა, კარგი ინტუიცია გაქვს. თითქოს ყველა პირობა მაქვს და მაინც ცუდად ვარ. თეონ აკვწერს. თეო, მოგწერეთ პირადში, ჩემო კარგო, მესენჯერში მოგწერეთ, რა გაწუხებთ და კონკრეტულად გაგესაუბრებით, ხო, მოგცემთ მიმართულებას, ასე ვთქვათ, ხო? გირჩევთ რომელ პროგრამაში, რომელ ჯგუფში შეიძლება რომ ჩაერთოთ. შემდეგ, ესე იგი, მომდევნო ემოცია, ხო? შკალაზე ეს არის ზიანის ანაზღაურება, ასეთი ემოცია. Возмещение ущерба, სწორად გადავთარგმნე? მე მგონი ხო, ხო? ანუ უყურეთ რა ხდება, როდესაც ადამიანს აქვს მუდმივი განცდა და ემოცია, რომ რაღაცა დააშავა, რომ რაღაცა გააფუჭა და თითქოს თავისი არსებობისათვის, იმისათვის, რომ სუნთქავს და არსებობს, ბოდიშს იხდის და რაღაცით უნდა რომ გაამართლოს, ხო, და კომპენსაცია გაუკეთოს აი ამ თავის შინაგან შეგრძნებას. თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი ძიმე მდგომარეობაა, ხო? იმის მაგივრად, რომ რადგან დაიბადე, რადგან ღმერთმა ისურვა, რომ შენ არსებობდე ამ ქვეყნად, ხო? საკუთარ თავს პატივს ცემდე, კონდეს სიყვარული და ასე შემდეგ, ხო? ამის ნაცვლად გაქვს აი ეს შეგრძნება, რომ რაღაცა საშავებ და უნდა აი ანაზღაურო. სულ რომ გონია რომ რაღაც გჭირს, რაღაც დაავადება, მუდმივი შიში რომ გაქვს, რისი ბრალია? ანუ რაღაცა ეს არის. ფობია, შიშია, შფოთვა, უსაფუძლო ან საფუძვლიანი და შესაბამისად ამასაც ძალიან ადვილად ვეხმარებით ასეთ შემთხვევებში, ხო? ეს არის ფობიების პროგრამა. ამ ზუსტას უპასუხე მარი ქეთის იგივე კითხვაზე. 0.5 მომდევნო საფეხური, ხო, ცოტა უფრო მაღალი, მაგრამ მაინც საკმაოდ მძიმე და ცუდი, ეს არის უბედურება. გორე რუსულად, ხო? ქართულად არის უბედურება, ხო? სწორად გადავთარგმნე.
А, ну, убедурებას დიდი აღწერა არ ჭირდება ჩემი აზრით. ვიცით ადამიანებმა, ხო, თუ საკუთარ თავზე არა, სხვების დაკვირვებიდან მაინც თუ რა არის აი ამ უბედურების შეგრძნება. 0.8 უფრო მაღალი ემოციური მდგომარეობა, მაგრამ მაინც უარყოფითი გაგიკვირდებათ ახლა. ეს არის მოთაფლვა. როდესაც ვთქვიობ, რომ ვიღაცა მოთაფლო. ხო, ზა დაბრივანი ამას ქვია რუსულად, ქართულად ასე გადავთარგმნემ. მოთაფლვა. ანუ კიდევ აი უფრო ზუსტად როგორ შეიძლება რომ ეს დაბრივანი, ანუ რომ ვიღაცას რო გინდა რომ აი შენ რა კარგი ხარ, რა ძირფასი ხარ, რა რაღაცნაირად მე როგორ ავთქვა და მეხმარეთ. ვახო გწერთ თქვენ რო ხედავთ უკვე მშვიდდებიო, ძალიან კარგია, ხო? ეს ნაწილობრივ იმიტომაც ხდება, რომ მე თვითონ ძირითადად ვარ ნორმალურ მდგომარეობაში, ხო? კარგ ემოციაში, დადებით ემოციაში, მითუმეტეს ტრანსლაციისათვის ამ ემოციას უფრო მაღლა წევა, ასე ვთქვათ, შინაგანად და ენთუზიაზმის და სიხარულის ემოციით ვაკეთებ ამას და ამას ადამიანები გრძნობენ. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთისაგან ძალიან ადვილად ვიღებთ, ხო, აი ამ მდგომარეობას. მილაკუცება, ხო, მილაკუცება, მადლობა, მადლობა. ესე იგი, მომდევნო კიდევ უფრო მიტმასნება შეიძლება კი რომ დავარქვათ რომ ასია, ხო? ლაკუცი, მილაკუცება. მაგრამ მილაკუცო ისე კი არა როგორც ხბო თავის დედას რომ ელაკუცება, ეს კიდევ სხვა რაღაცა. არამედ აი ეს რა ქეშქეშურად და რომ გინდა რომ რაღაცა თავი მოაწონო, რომ რაღაცა გააკეთებინო, აი ასეთნაირად, ხო? და მომდევნო ემოცია უფრო მაღალი, მაგრამ ასევე უარყოფით ემოციებში შედის, ეს არის 0.9 თანაგრძნობა. გაგიკვირდათ? ნინი წერს ფარისევლური ლაკუცი. კი, აი ზუსტად ფარისევლობა. დიახ, გეთახმებით. ხო? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თანაგრძნობა არის უარყოფითი ემოცია. და უყურეთ რა ხდება თანაგრძნობის დროს. არავის არ ვეხმარებით, როდესაც თანავუგრძნობთ, არამედ მის მდგომარეობას შეცოდება. თანაგრძნობა კი არა, შეცოდება, უფრო სწორი იქნებოდა ასე. ეხლა ახსნი სხვაობას, ხო? ანუ თქვა ადამიანს შემთხვე რაღაცა რეალურად ცუდი, ხო? და რა თქმა უნდა, ის დაეცა. ენერგიული მდგომარეობა მისი დაეცა, დადაბლდა ძალიან, ხო? თქვა ადამიანი იყო ნორმალურ ჰარმონიულ მდგომარეობაში, რა ვიცი, რაღაცა სიხარული ქონდა, ან თუნდაც ინტერესი რაღაცის მიმართ, ან თუნდაც მოწყენილობა, გაგიკვირდებათ, მაგრამ მოწყენილობა საკმაოდ მაღალი ვიბრაციის ემოცია, ხო? და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რაღაცა ცუდი შეემთხვა ადამიანს და უცებ ჩამოვარდა, ну, მაგალითად, უბედურების შეგრძნება აქვს, ხო? და ესეთ რაღაცას დაუკვირდით, როდესაც მარტო ხარ შენს თავთან, აი, არც ეს უბედურება და არც მსხვერპლის მდგომარეობა, ნებისმიერი უარყოფითი დაბალი ემოცია, ხო? ისე მძაფრად არ შეიგრძნობა, როდესაც ხარ ადამიანებს შორის, როდესაც ყავს მაყურებელი, ხო? მაშინ შეიძლება ითქვას, რომ ადამიანს ემართება
რა ვიცი რა იმართება, ერთგვარი კატარსისი, ამ ემოციებში შეჭრა, ამ ემოციების გაცილებით უფრო მძაფრად შეგრძნება, განა სპეციალურად უნდა. ეხლა მიხვდებით რატომ. საქმე იმაშია, რომ როდესაც ჩვენ მას თანავუგრძნობთ და შევიცოდებთ, ხო? ხოთშორის ქრისტიანულ რელიგიაში აი ეს შეცოდების ფენომენი ძალიან კარგად და სწორად არის ახსნილი, ხო, რომ როდესაც ადამიანს იცოდებ, მის ცოდვა სამრავლებო ნათქვამია, ხო? რუსულში არის ასეთი გამონათქვამი: ჟალეть значит жалить, ხო? ანუ როცა იცოდებ კბენო, ანუ ერთი და იგივე ფუძის სიტყვებია: ჟალეть и жалить. და ანუ უყურეთ რას შვებით, როდესაც ადამიანს შევიცოდებთ. იმას რეალურად რაღაცა ცუდი დაემართა, ხო? ძიმე მდგომარეობაშია. ჩვენ როდესაც შევიცოდებთ, ვაძლევთ მას ჩვენს ენერგიას, ხო? და ამ ენერგიის ხარჯზე, აი ამ თუნდაც ყურადღების ენერგიის ხარჯზე, მისი ეს ნეგატიური მდგომარეობა კიდევ უფრო ძლიერდება და კიდევ უფრო ძლიერად ხდება მისი განცდა. და სწორედ ამიტომ თქვი, რომ ადამიანი, როდესაც მარტო არის თავის თავთან, ისე მძაფრად და მძიმედ არ განიცდის რაღაცა უბედურებას, ვიდრე როდესაც არის ადამიანთა წრეში, ხო? და ეს ადამიანები მას იცოდებენ და ამგვარად თავის ენერგიას აძლევენ. არ უნდა შევიცოდოთ, კი, თამ, არ უნდა შევიცოდოთ. უნდა დავეხმაროთ, ხო, რეალურად თუ შეგვიძლია, არ ვიცი, შეგიძლია მოკიდო ხელი წაიყვანო ექიმთან, მოკიდე წაიყვანო ექიმთან. შეგიძლია რაღაცა გაუკეთო, გაუკეთე ეს რაღაცა. თუ რეალურად, აი, რეალური საქმე არ არის გასაკეთებელი და ვერაფრით ვერ ეხმარები, ხო? იმის მაგივრად რომ დაუჯდე და უი შესაწყალო, როგორ მეწოდები და შენც ეს შენი ენერგია აძლიო, აძლიო. ანუ უყურეთ რა ხდება. რამე კარგი ადამიანს გაუკეთე ამ შეცოდებით? არაფერი. შენ თავს რამე კარგი გაუკეთე ამ შეცოდებით? არაფერი. ანუ ადამიანს მდგომარეობა დაუმძიმე, შენ ენერგიით საგან დაიცალე, საქმე არ გაკეთე და არაფერი არ გამოსწორდა. მიმიხვდით, ხო, რაზე არის საუბარი? და როდესაც არ შეგიძლია, ხო, თუ და რეალური დახმარება შეგიძლია დაეხმარე, თუ არ შეგიძლია, მაშინ უბრალოდ ილოცი ამ ადამიანისთვის. არ აქვს მნიშვნელობა, რომელი კონფესიის ხარ, რა ენაზე ლოცულობ და რომელი იმისთვის, ღმერთისთვის ან წმინდანისთვის ლოცულობ, ხო? ყველას, ნუ სხვადასხვა რელიგიები არსებობს. მთავარია, რომ შენ გულით შესთხოვო, შემოქმედ და სამყაროს, რომ ამ ადამიანს დაეხმარე, ამ ეს ადამიანი ამ მდგომარეობიდან გამოიყვანე, ხო? და დაინახო ეს ადამიანი უკვე გაძლიერებული, უკვე ამ მდგომარეობიდან გამოსული, უკვე გაჯანსაღებული, ხო? აი ეს იქნება დახმარება და რა ის რომ შემიცოდე, შეგიცოდე და ახლა ვზივართ ორივე განადგურებულები და კიდევ უფრო ვინადგურებთ თავს. მე რომ ცუდად ვიყავი, გავერიდე თავს ადამიანებს, რომ მარი გწერს. ანუ ამგვარად უშველეთ თავს, ხო, რომ თქვენთვის ეს იყო, მიხვდით, რომ ეს ერთგვარი გამოსავალია. დაეხმარო მდგომარეობიდან. რა არის, იცი, სპეციალურად არ ვაკნინებთ, ხო? უბრალოდ ეს გვახასიათებს ადამიანებს, რომ აი რაღაცა ცუდი, ნეგატიური ძალიან ადვილად იპყრობს ჩვენს ყურადღებას და ვავა, ვავა, ვიწყებთ ყველა სახის ხოკვას, ტირილს და თმების დაწიწკნას და თუნდაც ელემენტარულად აი Facebook-ზე რაღაც საზიზღრობა, საშინელება მოხდა, ხო? აღარ დავასახელებ იქ, რა ვიცი, ბავშვის მიმართ, ამის არ აქვს მნიშვნელობა, თუნდაც ცხოველის მიმართ, ხო? და ამას აზიარებენ, აზიარებენ, ოუ, ეს მოხდა და ამ გაზიარება გაზიარებებში მე ვიგებთ, რომ მეორეთაც მოხდა, მესამეთაც მოხდა, მეათეთაც მოხდა, ხო? რატომ? იმიტომ, რომ აი ეს ტალღა ავიტაცეთი, იგივე ეგრეგორების თემასთანაც უშუალო კავშირშია ეს, ხო? რომ ეს ენერგია, როდესაც ასობით, ათასობით ადამიანი ერთ და იგივეზე ფიქრობს, რომ ვაი, ვაი, ეს რა ხდება, მოძალადეები როგორ მომრავლდნენ. მართლაც ეს მოძალადეები მრავლდებიან, იღვიძებენ, თითქოს რაღაცა უბიძგებთ აი ამ იმისკენ, რომ გამოიღვიძონ და გამოვიდნენ და თავის საზრობები ჩაიდინონ, ხო? მიხვდით, ხო, რაზეც საუბრობ. აა
Vava, vava. Խովիցի խոլներով լավ շշեջ ժրամողտը. Okay. Դա այդ քույնց արմենին էդ ռաոդ են դաբալի դոնիս էմոցիա արիս ես շեցո դեպա, խո, այի ասետի սախիս թանակրծնոպա, խո, ռոմ, սաշին էլ էպա, սասոց արկ էթա, դա շիշի ու պրո մաղալի կուլիս էմոցիա, թիտուլ էպա, վիդրե այի ես շեցո դեպա, թկենց արմոյիտ գինետ, խո, անու, նոլիմ թելի 96 արիս, սաշին էլ էպի շեղրծնեպա, նոլիմ թելի 98-ը սասոց արկ էթա, դա էրդիմ թելի նուլի արիս շիշի, թկենց արմոյիտ գինետ. Հո, անու իսկոլ պերիրացակ ամդե չամողթուալ է, իխո, այի ասետի դաբալիրոմ, այամ սաշին էլ ապասիտը շիշզեք իդեղ ուպրո դաբալի էմոցի էպի, հո, շեմ դեկ շպոտվա, էրդիմ թելի նոլ օրի, ուղրետ շիշի, հասխովա շիշսա դա շպոտված շորիս դես, խատը շորիս ամաս պոբի էպիս պրոգրամաշից գավ դիվարդ դա ուշողոլդ էխեպա ամ թեմաս խո այս շպոտված դա շիշի, շիշի արիս ռոդեսաց ռաղացա կոնքրետ ուլի արիս սաշիշի դա ադամիան սեշինիա, խո Նում արվեցի, մագալիթատ միս ծինաշ էտ կաս լոմի, շիերի դա կամծին ու արեբուլի, դա հարատքման դա գեշինի է, դա ամշիշս ակուստավիսի ծխարո, դա միզեզի, խո իսե ուբրով տարմեշինի է, խոլո շպոտվա արից ռոդեսաց, ես շինագանատ ես շիշի շեգրզնեպա արիս, մագրամ ար արսևոպս հիալուրի ծխարո, այդ մեշինի ամագրամ, ռիսի մեշինի արվիցի, զոգադաց խորեպիս մեշինի է, ռաղացը դազիանեպիս մեշինի է, ավատ խովոպիս մեշինի է, կոնքրետ ուլի ռաղացիս կիար մեշինի է, խո, առամետ այդ ասես, զոգադատ մեշինի է, Հոգոր գավձլի էր դպսիքի կուրատոտ ծիրակուծ էրստա, Հոգոր գավիցլի էրոս հակութարի թավի։ Այստոր է դամ թեմազի արիս ծիրա տրևանդելի է չարտուա, նու ջրջերով իտրատկման ունդա կանվի խիլավտ էմոցի էպս, խո, դա իսե� հաբետին երեպազի ակ սավոպարի, հատքոմ դա արանա իրս է, հացուպրոտ հրդուլի, արա, բիրիքիտ Մարիամ, չույն դավից գետ նուլի դան, ոյլազ է դաբալի էմոցի է բիրացարիս, դա եխլան նելնելա մի դիվար թուկ է թեսո բիսակ են, թում ծաղա, չույն ծարմոտ գեն աշիշ էի լեպա, թանագրծնովա արի, ոս իսետի դաբալի դա ծուդի էմոցիա, վիդրև թկատ շիշտան շետար է բիտ մագրամ ռիալո բաշ էի, պսիքոլոգի ուրի միտ կոմիս դայամ հաբարդիս սկալիս մի խետույթ ասի է, խո, դա ուկ է խոյլա ես էմոցիա իղո ձալիան դաբալի էներգիս էմոցիա, դա ախլա կադավդիվարդ շետարեպիտ ուպրով մետի էներգիս, արվիտ ույրոմ ես դադեպիտի էմոցի է, բիատ ջեր դադեպիտիս գան շորսվարդ, խո, մագրամ, ուկ է նելնելա միտիվարդ, իսէ թեմոցի է պամդեք, իբատոնո իս ուար օպիտի է, մագրամ, ուկ է ռաղացը կմետեպա շ Հիս սապուծոլզ է գամոթվալ, թեոմ, թելի թեորի արիս էխլա ամիս մոսա ոլատ արձ դրոգվապուստա մարդալիրոմ գիտխրատ արձ մզադ արվարխոմ, շեքիցլի էտ մոձևնոտ ինտերնետ չէ ես ծնոբիլի մեծնիերի է, միս մի մար տամոգ իդեպուլ է բա սխադասխան այրիա, բևրի սխադասխա սա ինտերեսո ռաղացեպի ակուս մաս շեքմնիլի, խո, դա սա ինտերեսո իկնեպա, թուք իսա զոգադատ պսիքոլոգիա դա ես թեմա կա ինտերեսև, ռոմ կա այցնոտ, խո, ես էիգի, գադավ դիվարդ էրդիմ թելի
ხილული ანუ გამოვლენილი, როდესაც ამ მტრობას ავლენ, ხო? და არის ფარული, როდესაც ვითომ არაფერი ძალიან ისე და გულში გინდა რომ შუაზე გაგლიჯო ეს ადამიანი, ხო? და რაღაცა და გაუფუჭო და დაუზიანო, ხო? მაგრამ არ იმჩნევ. ეს არის 1.1. შემდეგ 1.15, ეს არის ფარული აღშფოთება. აღშფოთება, მტრობა ერთი, აღშფოთება მეორეა, ხო? შესაბამისად, აღშფოთება შეიძლება იყოს გამოვლენილი, შეიძლება იყოს ფარული. ანუ უკვე ხვდებით, ხო, რომ აი რაღაცა უკვე მოემატა ადამიანს ენერგია, ხო? იმასთან შედარებით, რაზეც აქამდე საუბრობდით. შემდეგ 1.2, ეს არის თანაგრძნობის არარსებობა, ხო? აი როგორც თქვენ წარმოიდგინეთ, ხო, მამაკაცი ტარაკანს რომ გაჭყლეტავს, ხო, ხო, და არაფერს რო არ გზნობს იმის მიმართ. ქალები უგზნობთ ხოლმე რაღაცა, უი, იმეს ისლება, ვაიმე მეშინია, ხო? კაცები როგორც წესიან ტარაკანი რა უნდა ამას არ გაჭყლეტა, მორჩ არაფერს არ გზნობს. აი ეს არის და თანაგზნობის არქონა, აი ეს ემოცია, ხო, ემოცია, ხო? 1.3, ეს არის აღშფოთება, რომელიც გამოხატულია უკვე ღია აღშფოთება. 1.4, ეს არის ნენავისი, ანუ ზიზღი არის ნენ. ხო, ნენავისი რომ მეზიზღება, კი, ზიზღი. 1.5, ეს არის მრისხანება. Ну, მრისხანებას და ზიზღს მე მგონი დიდი ახსნა არ უნდა. 1.8, ეს არის ტკივილი. ფსიქიკური სულიერი ტკივილი, ხო? და 1.9, ეს არის მტრობა, ანუ როდესაც იმდენი ენერგია გაქვს ადამიანს, რომ ამ მტრობას განიცდი და ეს მტრობა უკვე შეიძლება გამოხატო კიდევაც, ხო? და აი გადავდივართ 2.0-ზე და უკვე შედარებით კი არა და შედარებითი აქამდე იყო, ხო? უკვე არის საკმარისი ენერგია იმისათვის, რომ ადამიანმა კარგად იგრძნოს თავი. აქამდე სულიერ სიწმარეზე, რაღაცა შინაგან ჰარმონიაზე, ბედნიერების განცდაზე და ასე შემდეგ საუბარი არ იყო. დამეთანხმებით ალბათ, ხო, ის ყველაფერი რაც 2.0-ზე დაბლა იყო, იყო საკმაოდ ნეგატიური, უარყოფითი, გამანადგურებელი და პირველ რიგში, როდესაც ეს ემოცია ანადგურებს თვითონ იმ ადამიანს, რომელიც ამ ემოციას განიცდის, ანუ თვითონ ადამიანს შინაგანად ანადგურებს, ხო? მოდი სანამ გადავიდოდე ამ 2.0-ზე ვუპასუხებ თქვენს კომენტარებს, ნანაკვწერს გათიშული და ჩაფიქრებული დავდივარ. ნანა, ჩაფიქრებული ერთი რაღაცაა, გათიშული მეორე. ჩაფიქრებული, როდესაც რაღაცაზე ფიქრობ, რაღაცას გაანალიზებ, რაღაცას გეგმავ, კი ბატონო, ჩაფიქრებული ხარ და გათიშული სხვა რამეა. ეს ემოცია, რომელსაც თქვენ გასცემთ, რით კომპენსირდება თქვენთვის? Правити პირველ რიგში თქვენი ყურადღებით, თქვენი ჩართულობით, თქვენი მადლიერებით, თუნდაც იგივე იმ ფასიან პროგრამებში მონაწილეობით, ხო? სისინის შეგზნება მაქვს და როგორ უშველოს? სისინის შეგზნება რა არის? ნუ გამიხსენით. მიშველეთ მესამეთ გამომწერეს სოციალურმა მუშაკებმაო. ანი ჩვენ რითი გიშველოთ სოციალურ მუშაკებთან რა კავშირი გვაქვს ჩვენ? როგორ ვიყო საკუთარი თავის ძლიერი მენტორი, რომ ეს დაძაბულობა ჩემში დავამარცხო, გახვდე ხალისიანი, ენერგიული? თვითონ ზოგადად მთელი ფსიქოლოგია და კოუჩინგი სწორედ აი ამ მიზანს ემსახურება, რომ ადამიანმა შეძლო საკუთარი თავის მართვა, საკუთარი ემოციების მართვა და ცხოვრების მართვა ამის შედეგად, ხო? იმიტომ რომ
და სასურველი შედეგების მიღება, იმიტომ რომ ჩვენ სასურველ შედეგებს ვერ ვიღებთ, იმიტომ რომ არ გძალოთ საკუთარი თავის მართვა ამა თუ იმ კუთხით, ამა თუ იმ ემოციაში, ხო? ვერ ვახერხებ მოსმენას, ნინო, კი ბატონო, იქნება ჩანაწერი. ა შიში, ზო მე სიზინი მეთქი რა არის სიზინი. ა შიში და შფოთვა როგორც წეღავ თქვი, ამაზე ცალკე პროგრამა გვაქვს ნინი. ხო? ძალიან წარმატებულად ჩაიარა ამ პროგრამამ ორჯერ. დაგეგმილი გვაქვს ეს პროგრამა. ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით, მოგწერეთ და დაგაკვალიანებთ, ან რომელიმე კურს დამთავრებულთან ჩვენს ფსიქოლოგებთან პირადი კონსულტაციების სახითაც შეგძლიათ თუ თქვათ პროგრამის ლოდინი გეზარებათ, რომ ზარებს ვერ პასუხობ ნინი გწერს. ნინი მესენჯერში გიპასუხებთ, მოგწერეთ რაც გაინტერესებთ და აბსოლუტურად ყველაფერს მოგაწოდით დაწვრილებით. ესე იგი ჩემო კარგებო, მოდი გავაკეთოთ ასე. ეს ჩვენი დღევანდელი ჩართვა, აი ამ ემოციების შესახებ, ეს არის საანონსო ჩართვა დიდი ერთდღიანი ტრენინგისა, რომელიც 17 მარტს დღის პირველ ნახევარში ტარდება, ანუ საღამოს ღია კარის დღეა დაგეგმილი და დილიდან საღამოს 6-7 საათამდე აი ეს ტრენინგი და დადებითი ემოციების აღწერას მოდი გადავდებ აი ამ ტრენინგისათვის. ვისაც გაქვთ სურვილი მობრძანდით, ასევე როგორც გითხარით ინტერნეტში შეგიძლიათ ეს ინფორმაცია სრულად ღიადდეს, არაფერი საიდუმლო ამ ინფორმაციაში არ არის, ხო? ეხლა კი მინდა შემოგთავაზოთ აი ასეთი რამ. მინდა შემოგთავაზოთ ტექნიკა. მინდა შემოგთავაზოთ ტექნიკა, რომელიც გვეხმარება რომ ვმართოთ ჩვენი ემოციები ძიმე ემოციური მდგომარეობიდან გადავიდეთ გაცილებით უფრო კარგ ემოციურ მდგომარეობაში. გინდათ გავაკეთოთ ეს ტექნიკა, გაინტერესებთ? აბა მომწერეთ პლუსები ჩატში, თუ მზად ხართ და გაინტერესებთ, ხო? და მანამდე მე ვიტყოდი ასეთ რაღაცას, ხო? რომ აი ეს ემოციები, რაც მე დავასახელე აქამდე, ხო? არის როგორც გითხარით, ხო, ეს იყო ჰავარდის ემოციების სკალა და არის ასევე მეორე მეცნიერი, ჰოკინსი, რომელმაც შექმნა ვიბრაციების სკალა. და მან დაადგინა, რომ ადამიანის ემოციური დონე, ის ემოციები, რასაც ის განიცდის, მისი ენერგიის დონე და მისი ბედნიერება, უბედურების შეგრძნების დონე უშუალო კავშირში არის ერთმანეთთან და ადამიანი, რომელიც მაღალ ვიბრაციებში, მაღალ ენერგეტიკულ დონეზე იმყოფება, ეს არის 500 და მეტი, ხო? აი ის ემოციები, რაც მე აქამდე დავასახელე, ის იყო დაახლოებით 200-მდე ენერგიის დონე, 200-მდე, ხო? და აი 200 და ზემოთ უკვე არის ის ემოციები, რომლებიც დადებით ემოციებად ითვლება და 500, ეს არის სიყვარულის, უპირობო სიყვარულის ემოცია. გავუსწრებ წინ მოვლენებს და ვიტყვი. და რო თუკი აი ეს 500, ანუ სიყვარულის ემოცია არის ადამიანის მუდმივი ემოციური ფონი, ხო? შეიძლება ითქვას, რომ ის ძალიან ადვილად მართავს თავის რეალობას. ის ძალიან კარგ შინაგან მდგომარეობაშია, მაღალ ენერგიაშია, მაღალ ვიბრაციებშია და ამავდროულს მართავს თავის ცხოვრებას, თავის რეალობას.
Aha, ამასობაში ბევრი პლუსები მოვიდა. Უარყოფით ენერგიის ადამიანებს რა უყოთ ჩვენს გარშემო, რა უყოთ და ვისთან შესაძლებელია რომ არ კონდეს ურთიერთობა, ეს ურთიერთობა არ კონდეს. თუ კი არის ისეთი ვისთანაც, ну, თუ კი ეს დედა და мама და ასე შემდეგ, ხო? ისაუბროთ საკუთარი თავის დაცვა. ამასაც ყველაფერს კოუჩინგის აკადემიაში ვასწავლით. აი ხატი აქვს წესომ ჩემი მდგომარეობა ბევრად გაუმჯობეს და ზუსტად იმის გამო რომ მასწავლე ამ ემოციის მართვარისთვისაც მთელი ცხოვრება მადლიერი ვიქნები თქვენი. გაიხარე ხატი, მადლობა საყვარელო. მინდა 500. ესე იგი, ეხლავე ამ წუთასვე 500 ვერ დაკპირდებით, აი ამ 500-ის მიღწევის ტექნიკებს სწორედ აი ამ 17 მარტის ერთ დღიან ტრენინგზე განვიხილოთ და ვისწავლით. მაგრამ გავაკეთოთ ახლა ერთ-ერთი ტექნიკა, რომელიც აი ძალიან ადვილი, ძალიან უბრალო ტექნიკა, მაგრამ გვეხმარება რომ შევიდეთ გაცილებით უფრო კარგ მდგომარეობაში, ხო? და უყურეთ რას ვაკეთებ. ესე იგი, ჩემო კარგებო, უნდა გაიხსენოთ რაღაცა სიტუაცია, სადაც ну, რაღაცა უსიამოვნო სიტუაცია. ну, იქნება ეს სიტუაცია რაღაცა ვაუ, უბედურება, ცხოვრება თავზე დამინგრა, ესეთი სიტუაცია არ გვინდა. პირველი ჯერისათვის რაღაცა უბრალო სიტუაცია, სადღაც აი არ გესიამოვნა, გეწყინა, უხერხულობა იგრძენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ცუდი, მაგრამ 10 ბალიანით რომ შევაფასოთ, 10 ბალი ვთქვა, всё, მორჩა უკვდები ისე. ცუდად ვარ, ხო? ეგეთი სიტუაცია არა. რაღაცა ესეთი 5-ზე, 6-ზე, მაქსიმუმ 7-ზე უსიამოვნო სიტუაცია. აი თამოგწერს მეც მინდა გაუმჯობესებაო და თეონა მოპასუხა შვიდი ენერგეტიკული პრაქტიკა შევიცინ. ტრანსფორმაციის ასიდღე ჩამოკარგებო, რასაც ახლა ფასდაკლებით გთავაზობთ, ხო, 8 მარტის აქციის ფარგლებში. ერთ-ერთი უძლიერესი პროგრამაა და მთლიანი 100 ვიდეო კი არა, 50-იც რომ გააკეთოთ, უკვე ისეთი წინსვლა გექნებათ, რომ აი გაგიკვირდებათ და განცხრებულები დარჩებით. ოკეი. გაიხსენეთ, ხო, ასეთი მდგომარეობა, რაც გითხარით, ხო? აი, რაღაცა მოხდა უსიამოვნო, თლად საშინელება და უბედურება არა, მაგრამ ну, აი ესეთი უსიამოვნო რაღაც. გაიხსენეთ პლუსები ჩატში, ვინც გაიხსენა, ვინც აკეთებს ტექნიკას, ხო? ესე იგი, ეს რომ გაიხსენე, ეხლა შეგიძლიათ თვალებიც კი დახუჭოთ და უბრალოდ გახსენება იყოს, არამედ აი თითქოს ეხლა ხდება და თითქოს აი ეხლა განიცდი იმ ყველაფერს, აი ეხლა ხდება ეს სიტუაცია, წარმოიდგენ იქ ვიღაცამ რაღაცა გითხრა, ვიღაცამ რაღაცა გაგიკეთა, ან პირიქით არ გაგიკეთა და ამის გამო ნეგატიური მდგომარეობა და ემოციები მოვიდა, ხო? და აი თითქოს ეხლა ხარ იმ მდგომარეობაში და ეხლა განიცდი ამ მდგომარეობას. აი ეს შეიგრძენი, ხო? განაიც რომ ოდესღაც იყო, არამედ აი ვითომ ეხლა ხარ და მაქსიმალურად მკაფიოდ შეიგრძენი ის ემოციები, რაც გაქვს და აი ის აზრები, რაც თავში გაქვს, ისიც მიაქციო ყურადღება და გაიაზრე, ხო? აი იმ წუთას, იმ მდგომარეობაში რა აზრები მოდიოდა თავში. როგორ მიბედავს ან ეს დამპალიან რაღაცა ეგეთი, ხო? ოკეი. და დაგვირდი რაოდენ კაფიოა აი ეს შენი ნეგატიური მდგომარეობა, ეს შენი აღშფოთება იქნება თუ სხვა სიბრაზე თუ სხვა რა, ხო? ოკეი. რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში აუცილებლად სხვა ადამიანებიც იქნებიან ჩართული, ხო?
უშუალოდ ბოროტმოქმედი, ვინცა ეს უარყოფითი მდგომარეობა მოგაყენა, არ ვიცი, ერთია თუ ორნი არიან თუ ну, როგორც წესი, ერთი ძირითადი არის ხოლმე სხვა ადამიანი, რომელიც ამ ცუდ მდგომარეობას გიქმნის, ასე ვთქვათ, ხო? და ახლა რა გააკეთე, იცი? აი ხო ხედავ ამ სიტუაციას. ხომ ხედავ, რომ აი შენ გახარ ამ ყველაფერს განიცდი, სავარაუდოდ ის მეორე ადამიანიც იქვე დგას, ხო? და ახლა თითქოს აი ეს შენი ფიგურა, ხო? თითქოს ეს ფიგურა დატოვე და გამოხვედი. და შეხვედი მეორეში, ეგრეთ წოდებულ ბოროტმოქმედში, ბრჭყალებში, ხო? და ახლა ვითომ ის ადამიანი ხარ, წარმოიდგინე. და აი იგივე სიტუაციაში ის ადამიანი რას გრძნობს? მას რა ემოციები ეუფლება, მას რა აზრები ეუფლება, რა მოძრავებს და როგორ არის აი ეს შეიგრძენი ნათლად. ჩვენ ადამიანებს ეს შეგვიძლია ძალიან ადვილად, ხო? აი უბრალოდ შენი თავიდან გამოდი და იმ მეორეში შედი. ხო? და როგორც წესი სულ სხვა თვალთახედვა გეძლევა, სულ სხვა ემოციები გეუფლება. ხვდები იმან ასე რატომ მოიქცა. მიზან მიმართულად უნდა შენი გაბრაზება, თუ ეს მისი მხრიდან რაღაცა თავდაცვითი იყო, თუ უნებლიე იყო. ანუ აბსოლუტურად სხვა რაღაცას დაინახავ, ვიდრე შენი თავის როლში, როდესაც იყავი და შენი თავის მდგომარეობაში, როდესაც იყავი. ოკეი, ესეც კარგად შეიგრძენი და გაიაზრე იმ მეორე ადამიანის მდგომარეობა. და ახლა რა ქენით, იცი? ამ პირველ და მეორე როლში ხო იყავით, ანუ საკუთარი თავის როლში, იმ გამბრაზებელის როლში და ახლა ამ მეორე როლიდანაც გამოდი და აი ამ სიტუაციას, რომელიც ხდებოდა და რომელიც ახლა შენ გაიხსენე და ვითომ ახლა ხდება. ამ სიტუაციას შეხედე აბსოლუტურად გარეშე დამკვირვებლის თვალით. გარეშე დამკვირვებელი, რომელიც არანაირად არ არის დაინტერესებული. არც შენ არ გიცნობს, არც იმ შენ გამბრაზებელს არ იცნობს. აი აბსოლუტურად შემთხვევი გამვლელი, რომელიც ნეიტრალურ მდგომარეობაშია და აი შორიდან აკვირდება აი ამ მდგომარეობას. და როდესაც აი ამ ნეიტრალური დამკვირვებლის მდგომარეობიდან უყურებს სიტუაციას, ხედავ, რომ არანაირი ემოციები არ არის და ალბათ ერთადერთი აზრი რაც იბადება, რომ რა ჩუბებთ ამ ხალხს, რაზე ბრაზობენ, როგორი აი ყველაფერი როგორი წარმავალია და ეს უარყოფითი ემოციების ფრქვევა, როგორი აი რაზე იხარჯებიან. და აბსოლუტურად აღარ გეუფლება ის ნეგატიური ემოციები, რაც პირველ შემთხვევაში ქონდა, როდესაც შენს გაიხსენე ის სიტუაცია და შენი თავის როლში შეხვედი. ხო? და როგორი აბსოლუტურად სხვანაირი არის ამ შემთხვევაში ემოციები. აბა მომწეროთ, შემოკარგებო, როგორი იყო აი ამ სამი როლიდან ერთი და იგივე სიტუაციის დაკვირვება და რა დასკვნა გააკეთეთ, ხო? ამასობაში ამ დასკვნას მეც გავაჟღერებ, რომ როდესაც ხარ დამკვირვებლის პოზიციაში და თუნდაც საკუთარ თავს და საკუთარ ემოციებს გვერდიდან აკვირდები, ხო? სულ სხვანაირად აღიქმება. არ არის ისეთი მძაფრი, არ არის ისეთი ნეგატიური, არ არის ისეთი აბსოლუტურად სხვანაირი
შეხედულება და სხვანაირი დამოკიდებულება გაქვს ამ ამათუ იმ მოვლენის მიმართ. А Тео гули амичкарда და ისევ ისეთი შეგრძნება მაქვს როგორც მაშინ, ან ესე იგი, ან ვერ შეძლებთ დამკვირვებლის პოზიციაში გადასვლა, ან რაღაცა ძალიან ძაფრი ემოციური სიტუაცია იღეთ, რომელიც 8, 9, 10 ქულა არის თქვენთვის ხო სიმძაფრი. ანალოგიურ სიტუაციაში ვიყავდი და რომ მოსმენდი მეორე მხარეს სიცილს ძლივს ვიყავდი. კი ხანდახან შეიძლება სასაცილოთაც კი არ მოგეჩვენოს. ხო? ყველაზე კარგი მესამე იყო, კი, მარი. და აი როგორ შედარება იყო, იცით, მე რომ სწავლობდი, რომ როდესაც შენ თვითონ ზიხარ მანქანაში და საცობში დგეხარ და ეს საცობი ნერვებს გიშლის, გღლის, გაღიზიანებს და აი როდესაც უშუალოდ თავით ხარ ჩაყირავებული სიტუაციაში, ხო, არაფერი ისეთი საშინელი არ არის საცობში დგომა, მაგაზე ცუდი ღმერთმან ნურაფერი დაგმართოს, ხო, რა არის არაფერი. მაგრამ როგორ გღლის და გვაღიზიანებს ხოლმე ეს. და ეხლა შენ წარმოიდგინე იგივე საცობი, მაგრამ შენ კი არ ხარ ამ საცობში. არამედ სადღაც შენი სახლის ან სასტუმროს ფანჯრიდან შესაძლებელია აბაზანიდანაც კი გასქერი და ხედავ როგორ ლამაზად მიედინებიან საცობში მანქანები, განსაკუთრებით თუ საღამოა, წინიდან ხედავ ეს იქნება თეთრი მდინარე, თუ მანქანებს უკნიდან ხედავ ეს იქნება სტოპ ფარები, ეს იქნება წითელი მდინარე, ხო? და აი სულ სხვანაირად აღიქვამ ამ საცობს, ვიდრე როდესაც შენ თვითონ დგახარ შიგნით შუაგულში. და ნებისმიერი პრობლემა, ნებისმიერი საკითხი ასია. როდესაც შენ შეძლებ რომ გამოხვიდე და მიიღო დამკვირვებლის პოზიცია და თვალთა ხედვა, ხო? აბსოლუტურად სხვანაირად მიუდგები უკვე აი ამ სიტუაციას. მაგარი იყო სულ ყოფილი ტესტი. ტესტიც არ არის, აი უბრალოდ ესეთი მეთოდია, ხო, რომ დაგანახოს რომ აი ჩვენ როდესაც რაღაცა სიტუაციაში ვართ, აღშფოთებული, აკაფებული, აფოფრებული, განერვიულებული, გაღიზიანებული, ხო? და გამოხედი დამკვირვებლის თვალით შეხედე და ღმერთო ჩემო, რაზე ვიხარჯები, რაზე ვიშლი ნერვებს, ხო? ძალიან სწორი მიდგომა. მე ყოველთვის გადავდივარ მეორე პოზიციაში, მაგრამ მესამე არასოდეს მიფიქრია. კი, კი, მეორე პოზიციაც უკვე ძალიან კარგია, ირინა, ყოჩახთ, რომ ამ ეს შეძელით, ხო, და ამას აკეთებთ ხოლმე და მესამე კიდევ უფრო მთლად ის არის, ხო, ეს საერთოდ მინდა რომ სულ დამკვირვებელი ვიყო. მურად, თქვენს ხელთაა ეს, ხო? აი, მთავარია რომ გაიხსენო და იმის მაგივრად რომ ემოციებში ჩაერთო და აიფოფრო და გაღიზიანდე ადამიანი, ხო? გამოხვიდე თითქოს, აი, ემოციურად გვერდზე გადგე და დამკვირვებლის თვალით შეხედო. მარინა გწერს რომ სხვისი თვალით უკვე რეაქცია არ მქონდა თამთქნარება და ცრემლები. Ну, ეს რა ეტყობა რაღაცა ისეთი სიტუაცია, სადაც განკურნება იყო საჭირო და ერთგვარი განკურნება მოხდა მარინა იმ სიტუაციისა. დამკვირვებლის როლში იოლია და არა ემოცია, მაგრამ როცა შენ გეხება ძნელია. სიძლიერეც მაგაშია, რომ შეძლო აი ამ დამკვირვებლის პოზიციაში გადასვლა, ხო? უყურეთ, რატომ არის ეს? რაში გჭირდება, ხო? ანუ ისე ვიტყვი, რომ როდესაც რაღაც ხდება, ჩვენ ემოციურად ჩაფლულები ვართ. ეს ანუ ვიყავით ნორმალად, კარგად გძნობდით ას ლა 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 მიდიოდი სადღაც, ხო? და რაღაცა შეგემთხვა. ვიღაცამ დაინახა, რომ ოჰო, ამ გოგოს ან ამ ბიჭს ზედმეტი ენერგია აქვს. მოდი ახლა რაღაცას მივაძახებ, რაღაცას იმას ვისავ და გამოვიყვან მდგომარეობიდან, წავართ მე ამ ენერგიას, ხო? და აი რაღაცა გააკეთა, ან რაღაცა გიწოდა, ხო? ან რაღაცა ვითომ შეურაცხყოფა მოგეყენა, ხო? და შენ თუ ჩართული ხარ, ხო? იმწუთასვე ეს ენერგია გერთმევა, იმწუთასვე იმის მაგივრად რომ ხალისიანი და დაინტერესებული ემოცია ქონდა, გადახვედი
ან რა ვიცი, აღშფოთებაში, ან მრისხანებაში, ან წენაში, ან მსხვერპლის პოზიციაში, ხო და ოპ წაგერთო და რაც უფრო ხშირად აძლევ უფლებას სხვა ადამიანებს ცხოვრებას, ხანდახან ძალიან ხშირად საკუთარ აზრებსაც რომ ეს ენერგია წაგართვან, ხო? ისევ და ისევ. სად არის ბედნიერება? რაღაცა წამიერად მქონდა ბედნიერება, მივდიოდი ქუჩაში ლალალა და რაღაცა სრულიად უმნიშვნელო შემთხვევა გამომაცალა. აი ეს ჩემი ემოციური მდგომარეობა, წამართვა ეს ენერგია. ხოლო როდესაც დამკვირვებლის როლში ხარ, კი ბატონო, იმ ვიღაცა ენერგო ვამპირმა რაღაცა ეგეთი მოგაძახა და იმის მაგერაც რომ ჩაერთო, აი მესამე თვალით რომ უყურებ, ხო, აი უბრალო მაგალითს განვიხილა, ხო? მესამე დამოუკიდებელი დამკვირვებლის თვალით რომ უყურებ, აჰა, ერთი ადამიანი მიდის ხალისიანი, მეორე რაღაც საზღარ მდგომარეობაში და ცდილობს სხვასაც გაუსაზღვროს ეს მდგომარეობა და იმასქნა და ანკესი ჩაუგდო და ესეც ამ ანკეს ძალიან იოლად წამოეგო და წააგო, ხო? ამის ნაცვლად შენ არ გეხება, შეაყარე კედელს ცერცი, ხო? თუ კი დამკვირვებლის მდგომარეობიდან მიუდგები ამას, ვიღაცა სულელი რაღაცას ამბობს, ეს რატო უნდა იყოს ჩემი შეურაცხყოფა, ხო? და შესაბამისად შენ დარჩი, შენი ენერგია შეინარჩუნე, შენი კარგი მდგომარეობა შეინარჩუნე და ისგვარი ალბათ სიძლიერეც შეიგრძენი და საკუთარი თავის პატივისცემა და საკუთარი ძალების შეგრძნება, რომ მე შევძელი, რომ აი ამ უსიამოვნო სიტუაციას მე მდგომარეობიდან არ გამოვეყვანე. ტყუილად ხო არ ქვია ქართულად მდგომარეობიდან გამოყვანა, ხო? ანუ რა მდგომარეობიდან? კარგ მდგომარეობაში ადამიანი და გამოიყვანეს მდგომარეობიდან, წაართეს ენერგია. მიმიხვდით, ხო, რაზეც საუბრობ? ან კარგია დამკვირვებლის პოზიცია, ნინო. ა ყველაზე მარტივად შევხედე მესამე თვალით, კი ბატონო მაშო. ა მეოთხე გასწავლოთო. ა დამკვირვებელი ყოველთვის ნაკლებ ემოციურია, კი ბატონო. ა ნეტა ვეგმასწავლა. აჰა. ჩანაწერი იქნება. ა ენერგო ვამპირებით არისავს. კი ბატონო, ნონიკა, გეთანხმებით, ანუ ენერგო ვამპირი ეს პირობითი დასახელება შეიძლება ნებისმიერი ჩვენთაგანი რაღაც მომენტში ენერგო ვამპირის როლში გამოხვიდე. როდესაც რაღაცა ცუდი მდგომარეობა გაქვს, მიდიხარ შენს დაკალთან და შეშჩივი, ჩათვალე რომ უკვე ენერგო ვამპირი ხარ, იმიტომ რომ იმას არ უკითხია და არ უთხოვია, მოდი შენი ნეგატივი შემომაყარეო და ჩვენ კიდე ვაყრით, ხო? ა ლია გწერს რომ გვიან შემოგიერთდით ასეთი სტრატეგია ნებისმიერი ემოციური აშლილობის დროს შეიძლება. ემოციური აშლილობა სხვა რაღაც არის, ხა ემოციური აშლილობა ეს სამკურნალო თემაა, ხო? მაგრამ ჯანმრთელი ადამიანი, რომელსაც უნდა რომ თავისი ენერგია შეინარჩუნოს და მისი ქრონიკული ემოციური ფონი იყოს დადებითი, პოზიტიური, ხო, მაღალი ემოცია და არა რაღაცა მსხვერპლი და თვითგვემა და ასე შემდეგ, რაც წეღან განვიხილეთ, ხო? არამედ თუნდაც კმაყოფილება, თუნდაც მოწყენილობა. მოწყენილობა ჯობია თვითგვემას და ბრისხანებას და ასე შემდეგ, ხო? აა შესაბამისად, აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ. აა ძალიან გამიგზელდა ჩემოკარგებაზე საათნახევარი უკვე საუბრობ. დავამატებ კიდევ, ესე იგი, აი ეს უმარტივესი, მაგრამ ძალიან მოქმედი და მრავლის დამანახებელი ტექნიკა არის, ხო? ჩვენ ბევრ ტექნიკას განვიხილავთ კი არა და გასწავლით და გავივლით 17 მარტის ერთ დღიან სემინარზე და ასევე ჩემოკარგებო, ვისწავლით იცით რას, აი 500 პლუს მდგომარეობაში შესვლას, ხო, აი უპირობო სიყვარულის მდგომარეობაში შესვლას და იქ სტაბილურად რომ იყო ამ მდგომარეობაში. კი, რაღაც მომენტში შეიძლება დაგადაბლონ ცხოვრებამ, სხვა ადამიანებმა, გამოწვევებმა, მაგრამ მიხვდე რომ ოო, აბასად მივდივარ, რატომ თავქვეში, თავქვე, რატომ წავედი და შეძლო შენი თავი რომ ისევ უკან ამ კარგ მდგომარეობაში დააბრუნო და ვინაიდან მქონდა ანუ შინათქვამი,
მაგიური შესაძლებლობების შესახებ კი ასეთი სიტყვა და ყოველს იზიდავს და აინტერესებს, მაგრამ სინამდვილეში ეს მაგიური შესაძლებლობები უბრალო სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს არის ცხოვრების შემოქმედი, ანუ ადამიანი, რომელიც იმყოფება ისეთ მაღალ ენერგეტიკულ დონეზე, რომ თავისი აზროვნებით და თავისი სიტყვებით ძალიან ადვილად შეუძლია რომ გააკეთოს რაღაც. შესაძლებელია ეს რაღაც გააკეთო ისე, რომ უშუალოდ შენ თვითონაც კი არაკეთო, არამედ მოინდომო, გააჟღერო და ისეთნაირად აეწყოს ცხოვრება, რომ ეს მოხდეს. აი, მე შიგადაშიგ მემართება ხოლმე ესეთი რაღაცეები, ვერ ვიტყვი რომ ამას სრულყოფილად ფლობ და ვმართავ და ასე შემდეგ, მაგრამ არის ხოლმე ხშირად, აი, ბოლო ძალიან ელემენტარული მაგალითი, ხო? მოგესალმებით, მცხეთაში ვცხოვრობ, კერძო სახლში და აქ სახლის გვერდზე არის სანაკვე, რომელიც იყო ერთი ურნის სახით, ერთი დიდი ქუჩის ურნის სახით, ხო? და საკმაოდ დიდი დასახლებაა და ეს ერთი ურნა ამ დიდ დასახლებას არ გვყოფნიდა. და მე ვფიქრობ, რომ მეთქი უნდა დავწეროთ განცხადება, მოვაწერინო მეზობლებს ხელი, რომ მეორე ურნა დაგვიმატონ, ვთხოვე ჩემს მეგობარს იურის შევადგენინ სწორად ეს განცხადება, მეზობელს ვთხოვე, მეთქი მოდი აი ხელმოწერები ამიგროვე და ამასობაში გავიხედე და მოვიდა გოგა და მეუბნა, ინგა, იცი, მეორე ურნა დაგვიდგეს. ანუ ჩვენ ეს პროცესი დავიწყეთ და თავისით მოხდა ეს, არ მიგვიტანია ეს განცხადება საბოლოო ჯამში, არ დაგჭირდა, იმიტომ რომ მოხდა თავისით, ხო? ეხა ეს უმარტივესი რაღაცაა და შეიძლება ვთქვათ, რომ დამთხოვა, მაგრამ ჩემს თავსაც და თქვენს გისურვებდით, რომ ასეთი დამთხოვები შენ რაღაცა მოინდომო, პირველი ნაბიჯი გააკეთო და დანარჩენი 10 ნაბიჯი თავისით გაკეთდეს, ამას რა ჯობია ჩამოკარგება, ხო? და ესე იგი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთის მხრივ ეს ჩვენი ემოციური მდგომარეობა, ენერგეტიკული მდგომარეობა, რომ მაღალი იყოს იმისათვის, რომ როდესაც კარგ და მაღალ ემოციურ და ენერგეტიკულ მდგომარეობაში ხარ, კარგი ემოციები აქვს, კარგი აზრები გაქვს, ენერგიით სავსე ხარ, რაღაცას გეგმავ, ფიქრობ, გინდა, ბედნიერი ხარ, შეიგრძნობ ამ ბედნიერებას, ხო? როდესაც დაბალში ხარ, რამე კარგი აზრი მოდის თავში? არა. და ამ შენი დაბალი ემოციით და აზრით ქმნის შესაბამის მომავალს, ხო? და უყურეთ, საქმე რა შეა. არის ტვინის ტალღების რამოდენიმე სახეობის ტვინის, როდესაც ტვინი მუშაობს, სხვადასხვა ჩვენი თავის ტვინი, ხო? სხვადასხვა ვიბრაციის, სხვადასხვა სიხშირის ტალღებს გამოსცემს. ესე იგი, ყველასათვის ჩვენთვის ძალიან ნაცნობი და გასაგები მდგომარეობა, ხო? ეს არის ბეტა ტალღები. ბეტა ტალღები, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ. ვფიქრობთ, ვაანალიზებთ, ვგეგმავთ, ხო? ეს ყველა ადამიანი ვართ, ყველა მოაზროვნე ადამიანი ვართ. როდესაც რაღაცაზე კონცენტრირდები, არა აქვს მნიშვნელობა რაზე კონცენტრირდები, რაღაცა მაღალ კვანტური ფიზიკის პოსტულატებზე თუ უბრალოდ სუფში რამდენი მარილი ჩადო, ხო, იმაზე, ხო? ფიქრობ. და ამ შემთხვევაში ეს არის ჩვენი გააზრებული, ხო, ფხიზელი ანალიტიკური ცნობიერი ქმედება, ხო? და ამ შემთხვევაში, როცა ამ ჩვენს ცნობიერთან და აზროვნებასთან და აი ფიქრთან გვაქვს საქმე, ეს არის ბეტა ტალღები, ხო? შემდეგ მომდევნო ეს არის ალფა ტალღები. ალფა ტალღები არის ჩვენს ქვეცნობიერთან უშუალო კავშირი, ხო? და ალფა ტალღებში ჩვენი თავის ტვინი შედის მაშინ, როდესაც ჩვენ ვოცნებობთ, ვაკეთებთ მედიტაციას, და ხა ვისაც მედიტაციები გაგიკეთებიათ, ადამიანების უმრავლესობა მეუბნება ხოლმე, რომ ინგა მეძინება ვერ ვუსმენ ბოლომდე, რატომ? იმიტომ რომ მედიტაციის დროს ხდება აი ამ ალფა სიხშირის ტალღების გააქტიურება, ჩვენი ტვინი გადადის ამ ალფა სიხშირის ტალღებზე,
ხო და კიდევ როდესაც გვაქვს ეს იცით, აი როდესაც უნდა ჩაიძინო, მაგრამ ბოლომდე არ ხარ ჩაძინებული, არ ხარ გათიშული, მაგრამ აი ძალიან სასიამოვნო მითიშვის შეგრძნება. აი ეს არის სწორედ ის ალფა ტალღები, ხო? აა და სწორედ ამიტომ ხდება ხოლმე მედიტაციის დროს ეს აქტიურდება და მე ადამიანი გადადის ძილში, ხო? ესე იგი, ეს მდგომარეობა გვაქვს, როდესაც ვიზუალიზაციას ვაკეთებთ, ხო? ეს არის შემოქმედების, როცა ის რაღაცა შემოქმედებს ვაკეთებთ. ასევე ეს ალფა ტალღები არის ასეთი ლაითი ტრანსის მდგომარეობაში, როდესაც ვართ. ესეც ალფა ტალღები არის და როდესაც აი რაღაცას იგონებ, ამ შემთხვევაში ალფა ტალღების გააქტიურება ხდება. ესე იგი, მომდევნო მდგომარეობა, ეს არის ტეტა ტალღები. ეს არის ღრმა მედიტაციური მდგომარეობა, ეს არის ასევე ღრმა ძილის მდგომარეობა და ამ შემთხვევაში ადამიანს აქვს უშუალო კავშირი თავის ქვეცნობიერთან, თავის ზე ვშეია, როგორ ვთქვა, ზე მესთან, ხო, უმაღლეს მესთან. და ასევე ამ დროს ადამიანი უერთდება ჩვენი სამყაროს, ჩვენი დედამიწის საერთო ენერგო ინფორმაციულ ველს. როგორც არის ინტერნეტი, ხო? იგივენაირად არსებობს ენერგო ინფორმაციული ველი, მაგრამ არა განსხეულებული, ნუ ინტერნეტიც რაღაცა მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ განსხეულებულია. არამედ აი ამ ტალღების სახით და იქიდან ნებისმიერი ინფორმაციის აღება არის შესაძლებელი, ვაიმე, ეხლა ეს ჩემი ბანერი გადმომეთხლი შე. მე ვიციე უკან და ისიც გამოძრავდა. და ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ რომ ამ ტეტა მდგომარეობაში შევიდნენ, ისე რომ არ გაითიშონ და არ დაიცინონ, ხო? ჩახო, წახვედი ძილში და წახვედი და მორჭა გაითიში, ხო? ეს არის გენიოსი ადამიანები. და აი ამ გენიოს ადამიანებს ეძლევათ აი ამ საერთო ენერგო ინფორმაციული ველიდან ის მათი გენიალური აღმოჩენები და ასე შემდეგ, ხო? და არის კიდევ მეოთხე მდგომარეობა, ეს არის დელტა მდგომარეობა. ეს არის განა უბრალოდ აი სოფლიო სამყარო ინტერნეტთან დაკავშირებულება და იქიდან ინფორმაციის მიღება. არამედ ეს არის მთელ სამყაროსთან ერთობლიობის შეგრძნება. და შეიძლება ნებისმიერ რამეთ ან ვინმეთ შეგრძნო შენი თავი, ნებისმიერ მდგომარეობაში შეხვიდე, გარდაიქმნა, ხო? და ეს უკვე ერთგვა რაღაცა ის სწორედ მაგიური რატომ ერქვა და რაღაცა ჯადოსნურთან და წარმოუდგენელთან არის კავშირში. მაგრამ ამბობენ რომ ასეთი რამეც არსებობს, ხო? თუ კი პირველი სამი ჩვენთვის მეტნაკლებად გასაგებია, აი ეს მეოთხე თლათ რაღაცა წარმოუდგენელია, თუმცა ამ ასე მგონია რომ ჩვენს სამყაროში წარმოუდგენელი არაფერი არ არის, ხო? და ჩვენ ვისწავლით შემოკარგებო ტექნიკებს, რომლებიც დაგვეხმარება რომ შევიდეთ აი ამ ტეტა და დელტა მდგომარეობაში ისე რომ არ გავითიშოთ, ანუ იყოს აზროვნებაც ჩართული, ხო? და ანუ იმ მდგომარეობებში ჩვენ შევდივართ, მაგრამ აზროვნება გამორთული გვაქვს, ბეტა ტალღები გამორთული გვაქვს და შესაბამისად არ ვართ ხოლმე, არ გვაქვს იმის უნარი, რომ იქიდან რაღაცა მივიღოთ, დავიმახსოვროთ და ასე შემდეგ. არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ მართვადი სიზმრები, ხო? ესეც უკვე იმას ნიშნავს, რომ ადამიანს აქვს უნარი, არ ვიცი ეს უნარი შეიძლება განივითაროს, მაგრამ შეიძლება კონდეს თან დაყოლილი, ხო, რომ გააზრებულად მართოს საკუთარი სიზმრები და სხვადასხვა სამყაროებში, სხვადასხვა დონის სამყაროებში მოხდეს ამ სიზმრების მეშვეობით. აი ასეთ საინტერესო ტექნიკებს განვიხილავთ და შევისწავლით
17 მარტს შევისწავლით და განვიხილავთ ისევ და ისევ ემოციების მართვას. მე ვმართავ სიზმრებს მაშოგწევს, კი არის და თანდაყოლილი ეტყობა მაშო, ხო თუ სპეციალურად ისწავლეთ. არის ტექნიკები, რომელიც გვეხმარება ამის მართვაში. ხო? ერთი სიტყვით, აი ესეთი საინტერესო შეხვედრა გველის. ვისაც გაინტერესებთ, თუ გაინტერესებთ, ვიტყვი მოდი 17 მარტის ღირებულებასაც და დავასრულოთ. ბავშვობიდან ასე ვარ. აჰა. კი ბატონო. კი. შეხოთშორის კარლ კასტანიადას აქვს ეს განხილული, თუ როგორ უნდა ისწავლოს ადამიანმა. არა მარტო მას არის, თუ კი ნახავთ YouTube-ზე, რუსულ ენაზე, ინგლისურ ენაზე არის ბევრი ვიდეო ამის შესახებ. და კურსებიც კი არის, ვინც სადაც ასწავლიან ადამიანებს აი ამ თავისი სიზმრების მართვას და ძალიან საინტერესო რამეები შეიძლება ადამიანმა ამ უნარით გაიგოს, შეიძინოს, მიიღოს და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, ჩემოკარგებო, რადგან არის დაინტერესება, ვიტყვი, რომ 17 მარტის ერთდღიანი ტრენინგი ღირს. ვაიმე, რა ღირს? ფასი თავდაპირველი ფასდაკლების გარეშე. ქორწდები 300 ლარი, მაგრამ ეხლა გვაქვს ფასდაკლება. ეს არის სულ 100 ლარი, თანაც იმასთან, ჯვამართან დაკავშირებით მით უმეტეს გავაკეთეთ პატარა ფასი. ასე რომ მოგძანდით ცოცხალ ტრენინგზე, გელოდებით. დილის 11 საათიდან საღამოს 7 საათამდე იქნება და ვისაც გაინტერესებთ ცოცხალი ურთიერთქმედება და გავიცნოთ ერთი მეორე ერთმანეთი პირადად, მოვახდინოთ აი ეს ცოცხალი ურთიერთქმედება, მოგძანდით, გელოდებით. გამოიყენეთ ეს ფასდაკლება და ძალიან საინტერესო ტექნიკები გველის. ისევ და ისევ გილოცავთ წინასწარ 8 მარტს. რაღაც წინასწარ უკვე საცა. თითქმის 8 მარტია უკვე, ხო? პრევალს დაესწარით. ჩემი თხოვნა იქნება, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო, ბევრი ადამიანისთვის საინტერესო იქნება და შემოგვიერთდით. თუ რამე კითხვები დარჩა, კითხვები არის უამრავი ხოლმე როგორც წესი, მოგწერეთ ფსიქოლოგიური ცენტრის გვერდზე და მადლობა და დროებით.